საღამოშვიდობისა ყოველ კვირას 30-სა და 30 წუთზე ტელეკომპანია GDS-ი წარმოგიდგენთ გადაცემას კვირის 20:30. მე არჩილ გამზარდია ვარ. როგორ შეიძლება შეფასდეს ჩვენს ქვეყანაში ოპოზიციის საქმიანობა, ამის შესახებ ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ. მანამდე კი გადაცემის პირველ ნაწილში გასულ კვირას პარლამენტში აქტიურად განიხილებოდა ცვლილებები სისხლის ამართლის კანონმდებლობაში. დაგეგმილი ცვლილებები საქართველოს ადამიანის უფლებების დაცვის სამთავრობო სამოქმედო გეგმის ნაწილია. გეგმის განხორციელებით საქართველო ევროპული ინტეგრაციის კუთხით მნიშვნელოვნად წაიწევს წინ. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მონაწილეებს: საზოგადოება 2030-ის დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი, სტრატეგიულ გამოკვლევათა ცენტრის დირექტორი ქალ ბატონი ნათელა სახოკია და მწერალი და პუბლიცისტი ბატონი შადიმან შამანაძე. პირველ რიგში ასეთი შეკითხვა მინდა დავსვა. რა მდგომარეობა გვაქვს დღეს ჩვენ ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით და რა ნაბიჯები იქნა გადადგმული, რომ ჩვენ ქვეყანაში ადამიანების უფლებები გაუმჯობესებულიყო? მოგესალმებით, მივესალმები 2030-ის ერთგულ მაყურებელს. დარწმუნებული ვარ, რომ არცოტანი ვართ უკვე. რაც შეეხება ადამიანის უფლებების დაცვას, ყველაფერი შეფარდებით თეო ამბობენ, მაგრამ ახლა ადრე რა იყო იმას არ მოუყვები, ყველამ ვიცით და დღეს კი გულსფელად მგონია, რომ ყველა ნიშანი ჩანს იმისი, რომ სახელმწიფოსთვის ნენელა ადამიანი თავარი ღირებულება ხდება და ადამიანის უფლებები და ადამიანის ინტერესები. სახელმწიფომ ნამდვილად დაიწყო ზრუნვა ადამიანზე, ადამიანისთვის და ეს ჩანს სხვათა შორის, აი უწყებათა შორისო სხდომა რომ გამართა 1 აპრილს, უკვე შექმნილია ადამიანის უფლებების დაცვის ეროვნული სტრატეგია, უკვე შექმნილია სამთავრობო სამოქმედო გეგმა და სწორედ ამ გეგმის შემაჯამებელი პირველი სხდომა იყო. ამ გეგმაში გაწერილია ნაბიჯ-ნაბიჯ თითოეული ის ღონისძიება, დარგობრივი რეფორმა, რაც თავარია საკანონმდებლო ცვლილებები, რაც ნაწილი გატარდა და ალბათ უფრო მეტი გასატარებელია, რომ ადამიანთა უფლებების დაცვის მექანიზმები დაუახლოვდეს ევროსტანდარტებს. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არ უნდა იყოს კეთილი ან ბოროტი ბიძიების ნებასურვილზე დამოკიდებული და უნდა შეიქმნას ისეთი მექანიზმები და ისეთი კონტროლი, რომ ეს პროცესი შეუქცევადი თავად სისტემა იყოს გარანტორი. და მის გარანტი გახლავთ, რომ როგორც შეგახსენებთ, რომ გასულ წელს 2014 წლის 30 აპრილს მიიღეს ადამიანის უფლებების დაცვის სტრატეგიული გეგმა, სტრატეგია, ამის შესატყვისი გეგმაც შეიმუშავეს. პირველი გადამოწმებაც მოხდა ახლა 1 აპრილს, ამა წლის 1 აპრილს სამოქმედო გეგმა როგორ სრულდება. და რა თქმა უნდა, ჩვენმა ქვეყანამ დაიწყო ევროპულად ფიქრი. კიდაც ვაჟასეულად ფიქრი დაიწყო, თუ გინებავთ, რომ ადამიანია ყველაფრის სათავეში და ყველაფერი უნდა გეკეთებოდეს ადამიანისთვის და ადამიანზე მორგებული უნდა იყოს. ქართული ოცნების წინასაარჩევნო პერიოდში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თქვენი ფრაზაც იყო, თუ არ ვხვდები, რომ ადამიანი უნდა გახდეს მთავარი ფასეულობა ქვეყანაში. რა თქმა უნდა, მაგონდაც ამას ჩვენი ძინაპრები ამობდნენ და ძალიან დიდი ხნით ადრე და ვაჟას ძალიან დიდი როლი აქვს ადამიანის უფლებებზე და ძალიან მაგარი ნაწერებიც აქვს, როგორც მოიხსენებათ, ძალიან ბევრი ევროპელებიც ხშირად იყენებენ. ჩვენ მაინც ევროპულს ხმარობთ დღეს, რომ ევროპულად უნდა მოახერხოთ ჩვენს და როგორც არის თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში, მსგავსი პირობები უნდა შეუქმნათ ადამიანს. ადამიანის ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის ჩვენთვის ყველასთვის ცნობილი თომას ამბერს მეგობრათაც შემიძლია მისი რეკომენდაციები სახალხო დამცველის ყოველწლიური ანგარიშების ანგარიშებში დასახელებული რეკომენდაციების და არა მარტო უწყებების და სამინისტროების, რომლებიც ყველანი ჩართული არიან, არამედ 200-მდე არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციებია გათვალისწინებით. მაგრამ რომისველი მაინც უნდა ვთქვათ, რომ თომას ამბერგს საოცარი პიროვნებაა საერთაშორის ყველაზე საინტერესო პიროვნება, ვინც გავიცანი პოლიტიკაში ყოფნის დროს და ყველაზე საპატივცემლო თუ გნებავთ, მან ძალიან ბევრი იზრუნა. თავრობა მთლიანად მუშაობდა დაწყებული ჩემი პრემიერობიდან და გაგრძელდება ეს პროცესი. სტრატეგიული გეგმა 2014-2020 წლების, ეს უკვე ძალიან ბევრი თქმელია და მე ფიქრობ, რომ ეს პროცესები არათუ შენელდება, არამედ გაძლიერდება, არამედ თუ საზოგადოებამ კარგი სწავლა, კარგი შეჩუვა ძალიან იოლია. მე რამდენადაც ვიციან, დაახლოებით 8 თუ 9 ჯერ ჩამოვიდა ევროპიდან მონიტორინგის კომისიები და ყოველთვის დადებითი ანგარიშები წარმოადგენს. ახ
ამ ხრივ მე მგონი ზუსტად აი ამ გზით მივდივარ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ აი ევროინტეგრაციის გზაზე ერთ-ერთი მთავარი ნაბიჯი ამ საკითხის და ამ პრობლემების მოგვარება. მთავრობის სამოქმედო გეგმაში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ბავშვთა და მოზარდთა უფლებები და თუ შეგვიძლია ვისაუბროთ რა ნაბიჯები არის გადადგმული ამ კუთხით. შეიძლება რომ ვთქვა, იმიტომ რომ მე ბევრი მიმუშავია ბავშვთა უფლებებზე და ყურადღებით გავეცანი ამ განსაკუთრებით ამ ნაწილს, ჯერთი მოგესალმები და მთელი გულით გისურვებ წარმატებას, თქვენ გადაცემას. და რაც ყველაზე მეტად აღსანიშნავია, აქ ის რომ ეხლა შემოდის არასრულწლოვანთა მართსაჯულების კანონი. არასრულწლოვანთა მართსაჯულება ეს ისეთი აუცილებელი რამ არის, რომ ქვეყანაში იყოს. ეს ფაქტიურად ევროპის ყველა ქვეყანაში არის, ამერიკაშიც, ეს იგი, როდესაც არასრულწლოვანის დანაშაულის განხილვა ხდება არა იმ სასამართლოში, სადაც უფროსების, არამედ სხვა დამოუკიდებელ სასამართლოში. აქ იცვლება კონცეფტი ჯერ ერთი მიდგომისა, რომ თავარი დაშჯა კი არ არის, არამედ არის თავარი, რომ დაეხმარო ამ მოზარდს, რომელიც გზასაც სადამსჯელოს ნაცვლად აღზრდელობითი ფუნქცია შემოდის. ერთი ციფრი მახსოვს მე, რომ 75% არასრულწლოვანთა, რომლებიც სისხლის სამართალში იყვნენ მიცემული, ციხეში ხვდებოდნენ. დიახ, და თუ გახსოვთ, იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც 16 წლის ბიჭი ის სასამართლო იყო 28 წლის მოსამართლე ახალგაზრდა კაცის ჯიდა და 10 წელი მიუსაჯა ამ მოზარდს. და აი ეს ასეთ მაგალითებს ბევრი იყო, ერთ-ერთი 14 წლის იყო და ძალიან მცირე საკმაოდ გახმაურებული ფაქტი იყო 10 წელი მიუსაჯეს ასევე გოგონას. ამ შემთხვევაში ბიჭზე ვამბობ. ასეთ სამწუხაროდ ასეთი ფაქტი ბევრი იყო. ხო და მე რატო გავუსვი ხაზი რომ 28 წლის მოსამართლე, იმიტომ რომ აი ამ არასრულწლოვანთა მართსაჯულებაში მთავარი ერთ-ერთი მთავარი ნაწილი არის, რომ აქ იქნებიან სპეციალურად მომზადებული ადამიანები. მოსამართლეები. მოსამართლეებიც, ადვოკატებიც და სულ ყველანი სპეციალურად მომზა, ვინც იცის ბავშვის ფსიქოლოგია, იცის მოზარდის პრობლემები, ხო, შობლები ყველა ვართ და ვიცით რა პრობლემები აქვთ მოზარდებს გარდამავალ პერიოდში და ეს ყველაფერი უნდა იქნეს გათვალისწინებული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მისასალმებელია, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ. და მე მგონია საჭიროა რომ საზოგადოებას კიდე უფრო დაწვრილებით აუხსნათ რა არის ეს, როგორ არის, რა ცვლილებებია და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა ვთქვა რომ გითხარით რომ ამ განსაკუთრებით ბავშვთა უფლებების ნაწილი ძალიან სერიოზულად წავიკითხეთ. ძალიან კარგია რომ ლაპარაკი არის ბავშვის ყველა სოციალურ უფლებაზე, განათლება თუ ბინის ქონა თუ ასე შემდეგ, მაგრამ მე მაქვს პრეტენზია ერთ ადგილას და მინდა იმედი ვიქონიო რომ შეიძლება ამან რაღაცნაირად ხელი შეუწყოს. იქ ლაპარაკი არის ქუჩაში მცხოვრებ ეგრეთ წოდებულ ქუჩის ბავშვებზე და იქ არის ლაპარაკი რომ რაღაც სერვისები ამათვის გაუმჯობესდეს. მე საკითხი კარგად ვიცი, სერვისები ძალიან კარგია და მართლა ეხმარება ამ გაუბედურებულ ბავშვებს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. აუცილებელია რადიკალური ზომების მიღება. და რადიკალური ზომები რომ მიიღო, ამისათვის საჭიროა ჯერ ერთი მოიფიქრო ეს ზომები, ესე იგი კონდეს პოლიტიკა როგორ უნდა კანონმდებლობაში იქნებოდეთ რომ გააღრმავონ ამ მიმართულებით. იცით რა, მე უფრო მგონია რომ ჯერ უნდა შემუშავდეს სახელმწიფო პოლიტიკა ამ საკითხების და იმ კანონი რასაც სადაც ცვლილებები შედის, იქ არ არის საკმარისი თქვენ ამის. არა, არც არა მხოლოდ კანონში, აი იმ სტრატეგიაში არ არის საკმარისად გაწერილი რა უნდა გაუკეთონ ამ ბავშვებს. კარგი მინიშნებაა რომ მეცნობრად კი ბატონო. და მე მინდა ვთქვა რომ თუ პოლიტიკა შემუშავდება და მე სრულიად დარწმუნებული ვარ რომ ამ მოითხო რადიკალური ზომები იქნება მისაღები, მე საჭირო იქნება რომ ამ რადიკალურ ზომებს საზოგადოება დაეთანხმოს. იცით, იმიტომ რომ სხვანაირად რადიკალურში რა გქონდეს თქვა ბატონო? Ну, ბევრი რამ შეიძლება იყოს, იცით, შეიძლება იყოს ჩვენ, ხო, არის ზრუნვას ეს მინდა ხაზინდო სიტყვა რადიკალურზე ჩვენ ცოტა ასოციაციები არ გვაქვს ხოლმე დადებით მაყურებელს ალბათ რომ რაიმე რისკ ფაქტორი არ დაინახოს. ხო, აი ეს რისკ ფაქტორები რო გამოირიცხოს, ამისათვის არის საჭირო საზოგადოების ჩართვა, რომ ყოველას ეს მოდეს, რა ხდება, რატომ ხდება, რა უფლება, რომელი უფლება არის დარღვეული ბავშვის და რა უფლების აღდგენისათვის ვიბრძით. Ну ხა ძალიან სიტყვა არ მინდა გაგვიგრძელდეს და ეს ქუჩის ბავშვები, ну უმძიმესი რამ არის. ერთი სხვა არიან განუვითარებლები უფრო ნაკლებად ვიდრე მათი ტოლები, თუ ფიზიკურად
ასე შემდეგ. Და მეორე მხრივ ისეთი მოციფულობა აქვს გავლილი და ისეთი რამ იციან, რომ საშინა და ყველანაირად. საზოგადოს ხრიდან საუკეთესო შემთხვევაში რაღაცა ერთჯერად გარკვეულ დახმარებას. Да, ეს სერვისებიც არის და არაჩვეულებრივი ხალხი მუშაობს, ვინც ამ სერვისებს აკეთებს. მაგრამ საჭიროა სხვანაირად მიხედვა. მინდოდა მეკითხა, ის პრაქტიკაზე რო ვარი ვთქვით ბავშთა სახლების, როგორ უყურებთ ამ თემას? ხო, ეს ძალიან საინტერესო თემაა, უბრალოდ თუ მიაქციეთ ყურადღება, იქ არის მინდობით აღზდა ასეთ ტერმინი ნახმე, როდესაც ეს მინდობით აღზდა ტერმინი ჩვენ სტრატეგიულ გამოკვლევათა ცენტრში დაიბადა. ჩვენ გავაკეთეთ ეს კანონი მინდობით აღზდის შესახებ. ეს არის ძალიან, მე უბრალოდ დროში ვარ შეზღუდული, ეს ძალიან კარგია. ბავშვი ოჯახში უნდა გაიზარდოს, თუ მას არ აქვს შესაძლებლობა, რომ გაიზარდოს საკუთარ ოჯახში, უნდა გაიზარდოს კარგად შერჩეულ ამისათვის ოჯახში. ბავშთა სახლებში იცი ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო. აი ერთ მაგალითს მოგიყვან, ბავშვი იყო 7 წლის და პირველად ნახა პური და ვერ გაიგო რომ პური იყო. გარდა იმისა, რომ ბავშვთა და მოზარდთა უფლებებზე იყო საუბარი, სულ ორიოდე დღის წინ, 17 აპრილს, ევროპის ნარკოტიკების და ნარკოდამოკიდებულების მონიტორინგის ცენტრის მიერ ჩატარდა თბილისში კონფერენცია ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების, ეგრეთ წოდებული ბიონარკოტიკის თემაზე და საინტერესოა, როგორ შეფასდა ამ კუთხით საქართველოს მთავრობის მიერ გაწებული მუშაობა. პირველი და ყველაზე საინტერესოა ის, რომ ევროპული ორგანიზაცია თბილისში ატარებს კონფერენციას. თავად ის რა ჩატარდა უკვე კონფერენცია, ჩემი აზრით, ამის მიზეზი გახდა სწორედ ის შედეგები, რაც ჩვენ რის შესახება ჩვენ გავიგეთ და საოცარი შედეგებია მიღწეული. გაუჯერებელი ერთად. ესეც ამ შედეგებზე სანამ გადავიდოდით და კონკრეტულს ვითხოვდით, რაც ყველამ ალბათ კარგად იცის და დელემაყურებელმაც ალბათ ამის შესახება უკვე მოისმინა, მაგრამ განმეორება ცუდი არ იქნებოდა. ჩემი აზრით, მიზეზი ამ შედეგებისა, რომ 90%-ით შემცირდა ბიონარკოტიკების მოხმარება, 99%-ს ამბობენ, გონი ეგრეთ წოდებული კრაკადილი, რაც რითაც იხოცებოდნენ ახალგაზრდები. მიზეზი არის წინაწლებში იყო მასი მატების დინამიკა, ამაზე ცნობილია 2012-13-ამდე და მიზეს მინდა რომ ხაზი გაუსვა. მიზეზი ამის გახლავთ ის, რომ გასულ წელს მე შეიძლება რიცხვები შემეშალოს, ორი კანონმდებლობა შეიცვალა, ისევ ადამიანის უფლებათან უფლებების დაცვის სტრატეგიასთან მოდის ეს თავდაპირველად ჯანმრთელობის დაცვის სიტუაცია. რა თქმა უნდა, თავდაპირველად მოდის ზრუნვა, კანონმდებლობა შეიცვალა, კანონმდებლობის ცვლილებამ მიიღო შედეგი. ის რომ აგურიცხავად ხდებოდა რაღაც ზავნილებით ხდებოდა შემოტანა, ეს ყველაფერი ამაზე იზრუნა თავრობამ, კანონმდებლობა გაუმჯობესდა და შედეგიც მივიღეთ, საოცარი შედეგი მივიღეთ. და შედეგების გადამოწმებაზე როდესაც საუბრობენ, ყველაზე კარგი შედეგი არის ის, რომ დაავადებულები აღარ არიან, მათ მოხმარებელი აღარ ავადებს. სიკვდილიანობა აღარ ყოფილა ბოლო თვეების განმავლობაში და ჩივილებიც თითქმის ნოლამდე არის დასული სპეციალიზებულ ამ ნარკოტიკებში. ზოგადად თუ გავიხსენოთ, მაინც ცოტაც თქვათ სატრაბახოთაც შეიძლება გავიხსენოთ, ჩემი პრემიერობიდან მოყოლებული გახსოვთ რა რაოდენობის ნარკოტიკი აღმოაჩინა შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2009 წლებს, სადაა იმის ირგვლივ საქართველო მუდამ ხვდებოდა გაეროს ანგარიში, როგორც ერთ-ერთი ძირითადი ტრანზიტული ქვეყანა ნარკოტიკების ტონობით გადიოდა საქართველოზე და ყოველთვის სუდ ანგარიში ხვდებოდა ამ ხრივ ჩვენი ქვეყანა. და ნახეთ, 2015 წლის ანგარიში, ამერიკის შეერთებული შტატების დეპარტამენტის ანგარიში საქართველოს უკვე მოიხსნება პოზიტიურ კონტექსტში, რომ მნიშვნელოვნად გაუჯობესდა ამ მიმართულებით ქვეყნის მდგომარეობა. თუ საქართველოს ყოველთვის ხდებოდა უარყოფით კონტექსტებში, ყოფილი მთავრობის და ადრეულ წლებში, დღეს უკვე მოიხსენიებენ, რომ საქართველოს ერთ-ერთი ქვეყანაა, რომელიც ებრძვის ნარკოტრაფიკს და ნარკოტიკების წინააღმდეგ. ესე იგი, ის რომ კონფერენცია აქ ჩატარდა, ის რომ ამდენი პროცენტით შემცირდა ბიო და ზოგადად ნარკოტიკების პრობლემა რაც დგას თელ სოფლიოში, საქართველოს აქაც ძალიან დიდი წარმატებები აქვს მიღწეული და ეს არ ხდება შემთხვევით. შემთხვევით არ იყო მაშინ რა ანგარიშებშიც იყო და მაშინაც ყავდა ხელისუფლება ჩვენს ქვეყანას, შემთხვევით არ არის დღეს დეპარტამენტის როგორ პოზიტიურ ანგარიშიც მოხდა და თქვენ გახსოვთ ტელევიზიებითაც გაშუქდა ტონობით ჰერონის ამოღება და როგორ ეფექტურად მოქმედებდა პოლიცია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ასე თქვათ, ეს დღეები მუშაობდნენ და მცირე დროში იქნებ ვისაუბროთ ამ თემაზეც. ეს არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან დაკავშირებით, რომელიც შესახებაც სახელმწიფო საკოორდინაციო საბჭოს ხდომა გამართა 17 აპრილს და ეს ღონისძიებაც ადამიანის უფლებების სამთავრობო სამოქმედო გეგმის ნაწილად განიხილება. რითი იყო მნიშვნელოვანი ეს ხდომა, რა შეგვიძლია მის შესახებ? აი, ეს ხდომაც ამის ფარგლებში, სამთავრობო სამოქმედო გეგმის ფარგლებში შეჯამდა. ესეც რა თქმა უნდა
ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი არის ადამიანის უფლებების დაცვით და ყველაზე ღვთისმიერი საქმეა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების, მით უმეტეს ბავშვების და მანამდე მოხდა ასეთი რამე ძალიან მნიშვნელოვანი, ესეც სატრაბახოა ბატონო ბიძინა, რომ ჩვენთან განხორციელდა SMS-ი და ვიდეოზარი 112, ესე იგი ეს მთლიანად 112 ვიცით რაც არის, სახანძრო, მაშველი, უფასო ზარი და თან ვიდეოზარი და SMS-ზარი. ძალიან ცოტა ქვეყანაში. ესე იგი სამ გამოყენების უფლება მიეცათ შეზღუდულ შესაძლებლობებში. თვითონ ეს ტექნიკურად, ესე იგი როცა რეკავს, უნდა გამოჩნდეს სახე და ეს ხელები უხსნის ყრუ და სიმენის მქონე ადამიანებისთვის. დაქვეითებული, ესე იგი მუნჯი სენაზე ელაპარაკება, იქიდან ოპერატორები არიან, რომლებიც ესე იგი ისმენენ ამას, ღებულობენ და ახლა ეს თითქოს ისეთია, მაგრამ მართლა სასიცოცხლო უფლებას უკავშირდება, იმიტომ რომ ინტეგრირება რაზე და ორივე შემთხვევაში, ესე იგი ორივე რომ SMS-ის გაგზავნა და შეგიძლია შენ მეოთხე ქვეყანა ვართ თურმე, სადაც ეს ერთდროულად ორივე რასაც ემსახურება, ვიდეო და SMS-ის გაგზავნის საშუალება უფასოდ რომ ეძლევათ, ჩვენ ვართ მეოთხე ქვეყანა. ეხლა ეს არის საოცარი, თქვათ, ხარჯებთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნისთვისაც კი. ესეც აჩვენებს და ხას უსვამს დამოკიდებულებას, თუ გინებავთ ახალი მთავრობის და ახალი ხელისუფლების, რომ საქართველო არის მეოთხე ქვეყანა მსოფლიოში, რომელმაც ორივე სერვისი უფასოდ მიაწოდა შეზღუდულ შესაძლებლობების პირებს. კიდევ ხას უსვამ, რომ თითქოს ეს არ არის დიდხარსთან დაკავშირებული, მაგრამ კარგად აჩვენებს დამოკიდებულებას და თუ გინებავთ ქვეყანა იმით ფასდებაო, როგორ ექცევიან ასეთ პიროვნებებს ქვეყანაში მისი. მაგრამ აი ხარჯებთან არის დაკავშირებული, ვთქვათ, ინკლუზიური სწავლების გაზრდა, გაფართოება არეალის და ეს ასევე ჩადებული არის ამ სტრატეგიაში, რომ ინკლუზიური განათლება, ამაზეც დიახ მიდის რუნვა და გარდა ამისა შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვების დღის ცენტრები, რომ ოჯახს შეეძლოს ზოგჯერ და მოიყვანოს ბავშვი ან ზოგჯერ ან ყოველდღე და ას როგორც წესი ასეთი ოჯახში რომ ასეთი ბავშვია მშობელი ვერ მუშაობს და ეს თავისთავად ამ ბავშვის პირობებსაც აუარესებს და ეს დღის ცენტრები რომ სადაც ამ ბავშვს მიიყვანენ და ის ცოტა ხანს იქნება და მერე წამოიყვანენ. აი მე ვიცი დღის ცენტრებში წელს და რეაბილიტაციის სამომსახურო დაწესებულებებში გაუქმდა თანადაფინანსება. დიახ, დიახ. და 300,000-ზე მეტი ლარი გამოიყო ბიუჯეტიდან სოციალური დაცვის. აი, ოჯახებს აღარაცოხებენ ამის. ეს ოჯახი იქ რაღაც დამატებით როგორც ხდებოდა ხოლმე, რომ შობელს უნდა მიეთქვათ, რაღაცა თანხას იხდიდა და რაღაცა ნაწილს იხდიდა შობელი და ის კიდე არ იყო რაოდენობრივად. ეს სტრატეგიაში ქალოდოდნა თო ბატონო შადიმან, ბევრი საკითხი ყო ბუნებრივია ჩვენ ერთ ნაცილში ყველა მათგანზე ვერ ვისაუბრებ და ამ თემას არაერთხელ მეუბრუნდებით, ასევე ჩვენ ვიმუშავებთ იმის მონიტორინგზე თუ როგორ სრულდება ეს სამოქმედო გეგმა. ამ ყველაფერზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრებთ, მანამდე კი ჩვენ მომავალ ნაცილში ვისაუბრებთ, გადაცემის შემდეგ ნაცილში ვისაუბრებთ საქართველოში 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდგომ პერიოდზე. ამჯერად ჩვენ მინდა ვისაუბროთ ოპოზიციაზე, თუ რა არის ოპოზიცია და როგორ უნდა მუშაობდეს ის ამ ყველაფერს, თუმცა რეკლამის შემდეგ. წინა გადაცემებში ჩვენ გავაკეთეთ 2012 წლის შემდგომი პერიოდის ანალიზი და ვისაუბრეთ ხელისუფლების სხვადასხვა შტოზე. როგორ შეიძლება შეფასდეთ ჩვენს ქვეყანაში ოპოზიციის საქმიანობა, ამას დღეს ჩვენ ამ სტუდიაში განვიხილავთ. პირველ შეკითხვა ქალბატონო ნათლა მინდა თქვენ დაგისვათ. რა არის ოპოზიცია და რა როლს უნდა ასრულებდეს ის ქვეყნის ცხოვრებაში? მოგეცალოთ ქალბატონო ნათლა. კი ბატონო. მაინც ჩვენს პირველ ნაწილს რაზეც ჩვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე და კვირის თემა გახდათ. შემაჯამებელს გავაკეთებდი და ოპოზიციასაც შევეხებოდი. როგორც მოგეხსენებათ, ეს სტრატეგიული გეგმა, რომელიც მიიღო ჩვენმა მთავრობამ 2014 ადამიანის უფლებების დაცვის სტრატეგია და მისი სამოქმედო გეგმა 2014-2020 წლებში გაწერილი, ეს ევროკავშირის შიდა ჩვენი სტრაფის მოთხოვნილებაც გახლავთ ევროკავშირის მხრიდან და მე ესე ვიტყოდი, რომ შეიძლება თუ არა იგივე კანონი და იგივე სტრატეგიული გეგმა მომხდარიყო ნაციონალური მოძრაობის დროს, რომელიც დღეს ცენტრალური ოპოზიციის, ძირითადი ოპოზიციის სავარძეს იჭერს, რატომ ეს სხვა მიზეზებია. უკვე სადავა. შეიძლებოდა თუ არა? რა თქმა უნდა შეიძლებოდა. კანონსაც მიიღებდნენ, ევროპასაც დაარწმუნებდნენ. მე რას მინდა რომ გავოსვა ხაზი, რომ რა დღეში იყო ადამიანის უფლებები, მათი მოღვაწეობის დროს, მათი მართველობის დროს, კარგად მოგეხსენებათ. ჩემი აზრით, ნულს ქვემოთ იყო ადამიანის უფლებები და ნუ თუ კი რამეზე დარღვევა შეიძლებოდა, ყველა მხრიდან ერღვეოდა.
Юхедо тамиса, мне схорами сминда, мне ванишно, да, миганишно. Рита сгресас, каргат саргебос, национальный мозроба, рогори пропаганда кондат мат. Рогор мушауда сицрус манкана. Амканусац мигебдне. Европа с дарзуне, да, а сакартолоши, а дамине суплеви арис, да, цули. Там друс, а схадебо так, идешь, вас, ну, чем стелема улебес, каргат гайхселет. Не мида хазигаусва имасром, пропагандистули манкана мати, сицрус манкана мушауда, им дена тепектурат, ром Европа с Америкаши, дресац, Таврубас учирс, мичирда мец, родесам с Таврубаши вихави, дарцмунда бе Европе лебис, ту Америке лебис, ром сакартолоши самартленобис агденис, процессим им динареобс, ром адамене суплебеби, арис абсолютурат ганадгуребули. Ай, эсетум гомаребаши вихавит, маграм ахер хебеднен, киде ми меуреб тахасуса, та чуен могуцев саубари, сицруис, манканазе да, дресац рогор цурубен, рогор ахер хебеднен, ара марто шигнита, гацилебит мзафрат, рогор гаккундат, гарет, ара, объектури, масала да, рогор Чем с мегубрексом, сакартолуарис демократии шукурада, адамене суплевиарис, да цул дамдрус, рацлево да гаргат мугексинебу. Там канусац мигебдрин. Алян. Ирсеулат да, исеулат. Тунца меурен при пакти арис иструес. Ахла мигес, ром ахла тардеба сакартолуарис чесхтовен бидар, Европа. Ки, эс арарис сентрук арги танхведра, арги танхведра. Эс арарис пакти. Ибатон. Ай, чуен давицкат практикулат саубар имазе, Рогори арунда и кос оппозиция да албат ама сусаубрет. Ан рогори арунда и кос, ан рогори арунда и кос. Ирвал рикши хо, ай чуен арго акс маиц тамаиц албат зустиц армод гейна. Ра функция акс оппозиция с койканаши, рамденат пасхус гебеля да сарит, рогор унда хасият тебо дес оппозиция. Ну и цитра, небесмир сазогадобаш, сада царист стабилуроба, демократиули традициеби, оппозиция арис срулият буне бривидак анозомиери мовлена. Оппозиция ехмареба, сазогадобис ганвитаребас да прогресс уцкобс хелс. Оппозиция арис издала из механизми ромлитац сазогадобас, тан хелисуфлеба сазогадобас он укукавшир амкарабс. Оппозиция сапирцония эртгвари хелисуфлебис сада. Эс да исром арсебос спектри оппозициюр рао да мачорис арис асрта читили да шеджахеба эсэц залиан хелс уцкобс прогресс. Чуен вицит, ро хелисуфлеба арис висац легалурат акс уфлеба ძალადობის და შეიქმნა штабеш шей ძალისხმარების ძალადობაში ასგულის ძალისხმარების ფილოსოფიურად ია სახელმწიფოს განმარტება ისაც შეუძლია გამოიყენოს ამის ლეგიტიმური ლეგიტიმური ძალაა და ამის დასაბალანსებლად შეი ოპოზიცია არის რომელიც ახორციელებს კონტროლს ხელისუფლებაზე Эхла. Радкманда оппозиции с эртерти дзиритад инструменти арис хелисуфлебис критика. Да хелисуфлебис мхилеба ту саджироа. Маграм, патиосани да пасхвисгеблиани оппозиция ар шемой паргелеба мхолот амит, арамед истилобс, ром хели шоуцкос квекнис саертод ганвитаребас да ту сакитхи арис цорат дасмули да цори рат арис мицодебули ром эс гадасаджрелия оппозициям амас ам хелисуфлебастан унда итанамшо танамонацилобит да арсеобс შემთხვევა როცა თვითმიზანია რომ რასაც კი ხელისუფლება ასეთ პრაქტიკად ჩვენ მიმართოს შეიძლება თქონდა იყო და ნებისმიერ შემთხვევაში წინააღმდეგობას გამოხატავდა და ნებისმიერ იდეას ესეთი სულ ესეთი პრაქტიკა ხოლმე და კიდევ ერთი რაღაც მინდა ვთქვა რომ нормалур демократиул სახელმწიფოებში ოპოზიცია ისევე როგორც ხელისუფლება შედგება მოქალაქეებისგან და მე გულისხმობ ახლა მოქალაქის არა იურიდიულ არამედ ზნეობრივ სტატუსს თუ მოქალაქე ხარ შენი ზნეობრივი ვალია რომ შენი ქვეყანა აღიქვა როგორც ერთიანი მთლიანი რომელსაც უნდა ხელი შეუწყო განვითარებაში ესე იგი ოპოზიცია რომელიც ამას არ აკეთებს რომელიც დაკავებულია ვთქვათ საბოტაჟიდან რაღაცით ეს არ აღიქმება ნორმალურ საზოგადოებაში როგორც ოპოზიცია და ჩვენ ეს უნდა ვისწავლოთ რომ ხშირად გონიათ რომ ოპოზიციის ფუნქცია არის ყველაფერს შეეწინააღმდეგება მხარდაჭერა შეიძლება თუ არა და შეიძლება თუ არა მე მგონია რომ ზოგჯერ ჩვენ საზოგადოებაში გვაქვს კომპლექსი მხარდაჭერა რომ მხარდაჭერა არ შეიძლება ოპოზიციამ რაღაცაში ხელისუფლებას ხარი დაუჭიროს
ეს რამდენად არის პრაქტიკაში? და ბატონო არჩილო, რა თქმა უნდა, მხარდაჭერა ძალიან შედის ოპოზიციის ფუნქციებში, აი ის თქვი თუ საკითხის მართებული და სწორად არის დაყენებული და სხვათა შორის მე მინდა გითხრათ, რომ საზოგადოება ამას ძალიან კარგად აღიქვამს და მე მიკვირს, რომ ჩვენ ოპოზიციას ეს რაღაცნაირად კარგად არესმის, რომ თუ ის ითანამშრომლობს ხელისუფლებასთან და კარგად არგუმენტირებულად მიაწვდის საზოგადოებას, რატომ აკეთებს ამას? რა უნდა, რა წვლილი შეიტანა? ეს მათთვის ძალიან მომგებიანი იქნება. კიდევ ერთი დეტალი, პასუხისგებლობის საკითხი, ქალბატონ ნათელა. ჩვენთან მიღებული არის ოპოზიცია, ესეთი წმინდა ნაწილია, რომელსაც არაფერზე პასუხისგებლობა არ გააჩნია, მიუხედავად იმისა, რაც ქცევას გამოხატავს, რომ პასუხისგებლობა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე აქვს მხოლოდ ხელისუფლებას. ოპოზიცია რამდენად პასუხისგებელია იმაზე, რასაც აკეთებს? ჯერ აი ზოგადად რომ ვთქვა, იდეოლოგიურად. ჩვეულებრივად პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე შეიძლება. ჩვეულებრივად ყველა პასუხისგებელია იმაზე, რასაც აკეთებს. და ზნეობრივი კარგად შემოიტანეს, ძალიან კარგად უნდა. ამიტომ რა თქმა უნდა პასუხისგებელია, ხლა შეიძლება რა თქმა უნდა ხელისუფლებას აქვს ყველაზე დიდი პასუხისგებლობა და ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ არის. ყველაზე დიდი უფლებაც აქვს კონსტიტუციური შესაბამისად, ყველაზე მეტი პასუხისგებლობაც აქვს. მაგრამ გააჩნია როგორ აკეთებ, რასაც რა თქმა უნდა პასუხისგებელია. კიდევ ერთი დეტალი. და ზნეობრივია უკაცრავად, მე და კარგი ტერმინი შემოიტანა, ქალბატონო ნათელა, მეც რამდენჯერმე მიხმარია სხვა კუთხით და უფრო მზაფრი რაკუსით ზნეობრივია, როდესაც ახსენეთ, რომ ყველა მოქალაქეობა და სახელმწიფოზე ელემენტარული ზრუნვა გამოამჟღავნოს და როდესაც მათ პროფესიათ აქვთ პოლიტიკა ოპოზიციის ნაწილს, ისინი პოლიტიკური პასუხისგებლობა ალბათ ცოტაა და ზნეობრივია კარგად ახსენეთ, რომ მათ მარტო კრიტიკა და მარტო ლანძღვა არევალებათ და არ არის მათი ვალდებულება მთავრობის და ძირითადი ნაწილის თქვა პოზიციის ლანძღვა და გინება არ არის მათ. მათ უნდა იზრუნონ ქვეყნის განვითარებაზე. მთავრობის ოპოზიციონერობა არ უნდა გადავიდეს ქვეყნის ოპოზიციონერობაში. აქედან გამომდინარე, როდესაც ზნეობრივია შემოიტანა ქალბატონო ნათელამ, მათ მუდამ უნდა ასწოდოს ეს მათი ქვეყანა და მათაც უნდა კონდეს განცდა და უნდა კონდეს ვალდებულების განცდა, რომ იზრუნონ ქვეყნის განვითარებაზე და შესაბამისად მარტო გინება და ლანძღვით და ყვირილით ეს არ კეთდება. მათ უნდა კონსტრუქციული ნაბიჯები, მათ უნდა არგუმენტირებულად კარგად შემოიტანონ უკეთესი იმაზე, რასაც თავრობა აკეთებს. უნდა ახსოვდეთ, რომ არ კეთდება კარგი, ხარი უნდა დაუჭირონ და უნდა აღიარონ, რომ ეს კარგია. კარგი და ცუდი რომ გაარჩიო ხალხმა. არც ხელისუფლება ამუდმივი და არც ოპოზიცია ამუდმივი. მუდმივი არის საქართველო და მისი ინტერესები. თვითონ ოპოზიცია, ხო, ეს სიტყვა მოდის ოპონირებიდან. როცა შენ შენი საქციელით, შენი მწამსით ამ ოპონირებას საერთოდ ხას უსვამ და გამორიცხავ. არავით არის სივრცე მაგალითად ჩვენთან დიალოგის, ჯამთელი ოპონირების, არსთა ჭიდილის, თანამშრომლობის ხო არ არის? ეს თავისუფალი სივრცე. არსად ამისთვის ოპოზიციის პროექტებში ნორმალურად ჯამთელი ოპოზიციის აბსოლუტურად თავისუფალი სივრცეა, მაგრამ ეს სივრცე დაბინძურებულია. ახლა როგორ შეიძლება რამე დიალოგზე იყოს ლაპარაკი, როდესაც პირდაპირ განა გეუბნება რომ ცუდი ხარ, ვერ აკეთებ, შეგეშალა, ასე ჯობია. გეუბნება რომ ხარ მოღალატე. ამისკენ მიყავს აზრი, განუწყვეტლივ. რაც არ უნდა გააკეთო, ხარ რუსეთუმე, რუსეთუმე თუ ხარ, ესე იგი ოკუპანტის მომხრე ხარ, კრემლის აგენტი ხარ და კიდე კაი დახვრეტის ესენი აღარ ჩემთან მოქმედებს, ყველაზე გამოიტანეს. ისე ძალიან ძალიან ცუდ გომარებაში არიან, ძალიან ცუდ დღეში არიან. ეხლა მე რო ქვეყნის სტრატ დამასახელე პრინციპში და სხვებსაც, ვისაც მსგავსი არაფერი არ გაუკეთებიათ, მართლა საოცრებაა, თუცა შეიძლება მათსევე ქმედებაში იგინა. ყველა ყველა ოცნებას ვინც მისახმა? ყველა ესეთია. ყველა რუსეთის კანონზე ევროკავშირის ოპოზიციას აქვს უდიდესი როლი. ქვეყნის განვითარებაში ოპოზიციას აქვს უდიდესი როლი. რა თქმა უნდა. უდიდესი მედიას მოიხსენებენ, მე მედიის წინაც კი დავაყენებდი. ოპოზიცია მედიასაც კი უნდა დაეხმაროს თავრობის სწორ კრიტიკაში და გამომჟღავნებაში შეცდომების და სწორი გზის ჩვენება. მათ ალტერნატიული გზები უნდა აჩვენონ ქვეყნის განვითარების, არა მარტო ლანძღონ და აგინონ. და ყველა თეთრზე თქვა შავი, რაღაც კარგი რომ კეთდება, მე არ გამიგია მათგან, რომ ერთი თემა მაინც გამოეკვეთოს. რამე გაკეთებული იყოს ამ დროს, ნახეთ შეფასების საერთაშორისო ორგანიზაციების სუგანსხვებულია. ცოტა თეორიული ისიც გვიდა ჩვენ. ჩვენ ეს ჭირდება, იმიტომ რომ რაღაც მომენტში არ ოპოზიციას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი როლი აქვს ქვეყნის განვითარებაში და მე თავში ვიტყვირო დღევანდელი ოპოზიცია თავრობასთან შედარებით, ჩემი აზრით ამას შევეცდები მე ჩვენს გადაცემაში, თანდათან მე დავასაფუთო, ძალიან უხეშად და ძალიან ცუდად ასრულებს და შედარებაც კი არ შეიძლება პოზიციასა და ოპოზიციას შორის. თავის როლს თამაშობს უაღრესად ცუდად და უხეშად. ეს ხომ არ ქნის ხოლმე იმის
ასე თქვა სტრატეგიას, რომ ოპოზიცია ხშირად ცდილობს და ჩვენასაც ვაკვირდებით, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს არა ლეგალური არჩევნების კონსტიტუციური გზით, არამედ თითქოს შედება შთაბეჭდილება, რომ მუდმივად არის ძიება, რომ დესტრუქციული გზები გამართლება მოიპოვონ და შემდგომ ამ სახით მოვიდნენ ხელისუფლებაში. პრინციპში ჩვენ ერთადერთი პრეცედენტი 2012 წლის არჩევნები გვაქვს, რომლის შედეგებიც მოვიდა ხელისუფლება არჩევნებს. რატომ ხდება ეს? რატომ ცდილობს ოპოზიცია, რომ კონსტიტუციის ლეგალური გზები სტრატეგიის დასახვის ნაცვლად ეძებოს რაღაცა სხვა ირიბი გზები ხელისუფლებაში მოსასვლელად? არა, რატომ ცდილობს? საერთო ძალაუფლებისკენ სწრაფვა არის ჩვეულებრივი ადამიანური ვნება, ხო? ყველა რაღაცნაირად მიღებულია, რომ ოპოზიციის როლიც ის არის, რომ ძალაუფლებისთვის იბრძვის. ოპოზიციის როლიც არის და საერთოდ, მაგრამ თუ საზოგადოებაში არის ისეთ სიტუაცია, რომ არ არის დემოკრატიული ინსტიტუტები, არ არის სტაბილურობა და ასე შემდეგ, მაშინ ეს ცდუნება უფრო ადვილად ჩდება. იმიტომ რომ თუ დემოკრატიული საზოგადოება ადამიანს არ გაუჩნდება თავის არალეგალურად ხელისუფლების ასე ვთქვათ მოქმედების მენიუში, არ გაუჩნდება ეს არჩევანი, რომ გადავაგდებ ხელისუფლებას. სიდაც გაუჩნდა კიდეც. არა, თუ დემოკრატიული საზოგადოება თქო ამბობ და ჩვენ თან, რადგან იყო ასეთი სიტუაცია, რომ საზოგადოება არ იყო დემოკრატიული, არ ქონდა სამოქალაქო საზოგადოება ძლიერი, დღესაც არა გვაქვს სამწუხაროდ. მაგრამ სამაგიეროდ თავისუფლება გაჩნდა ისეთი, ხო? როდესაც არადისციპლინირებული ხარ, შინაგანი ზნეობრივი მუხრუჭები არა გაქვს, აქ შეიძლება ძალიან ადვილად გაგიჩნდეს სუნება, რომ დავამხობ ამ ხელისუფლებას და რა იწევს ამ? ან კიდევ ქალბატონ შეიძლება დავამატებდი ერთ-ერთს ქალბატონ. დავამხობა უნდათ. როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ თუ არ არის დაცული ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა, დემოკრატიული ინსტიტუტებს, რაც აღარ ჩამოთვლით ყველას, თქვა თავისუფალი არჩევნები და ესე შემდგომ, ასეთ შემთხვევაში ოპოზიციას უჩნდება სტუნდება არალეგალური მოსვლის და რევოლუციურად მოსვლის. და მეორე შემთხვევაც შეიძლება რომ დავასახელო. სტუნდება კი უჩნდება, იმიტომ რომ აქვს შანსი, რომ შესაძლებლობა. სხვა შემთხვევაც ხო არ არსებობს, ქალბატონთელი ესეთი, აი დღევანდელობა გავიხსენოთ, რომ თუ ამ დროს მაქსიმალურად დაცულია, თქვა კანონის უზენაესობა, თავისუფალი არჩევნები ტარდება, დემოკრატიული ინსტიტუტების შენობა მიდის და პროცესი არის ევროპული მსგავსი. ამ შემთხვევაში შეიძლება გაუჩნდეს სტუნდება ოპოზიციას, თუ მას არ აქვს ლეგალური საშუალება. დიახ, მაშინ. მას არ აქვს ლეგალური იმუნიტეტი, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს ისე აქ შერცხვენილი სახელი და ისე კარგად ისწნობს საზოგადოება. აი ასეთ შემთხვევაშიც ქალბატონ ათელ ალბათ ცდილობს არალეგალური გზები. როგორმე ააყირაოს სიტუაცია და შექმნას ეს შემთხვევით არ საჭიროა თამი თუ ჩვენ მოგვიწევს ნაციონალურ მოძრაობის გახსენება. ეს არის მეტაფორა, ეს არის აი ეს პირობები რაც ჩამოთვალეთ უნდა შეცვალოს. მიღებული ტერმინი, დიახ. არალეგალური ოპოზიცია, სტუნდება მაშინაც უჩნდებათ რომ ყველაფერი დაცულია, შეიძლება დემოკრატიული ნიშნები, შეიძლება ყველაფერი არა, მაგრამ მაქსიმალურად დაცულია. მაგრამ მათ არ აქვს, მათ უკვე იცნობს საზოგადოება და მათ ლეგიტიმურად და ლეგალურად მოსვლის საშუალება აღარ აქვს. ამიტომ ერთადერთი შანსი აქვს როგორმე შექმნან სიტუაცია ისეთი, რომ ისინი არალეგალურად მოვიდნენ ასე. საბოტაჟი და ასე შემდეგ. ისინას არ გავიგდეს ისინი, ამიტომ ნაცები ზუსტად ამაზე ქმედებენ დღეს. პრობლემა არის კიდე ძალიან დიდი, როდესაც არალეგალური და ლეგალური ოპოზიცია ერთად იგივე ის არის. ეს კიდე ძალიან პრობლემაა, რომ მაგაც შორის შეიძლება ვერ გავავლოთ. როდესაც ერთი და იგივე სუბიექტია, როგორ არალეგალური და ლეგალური ოპოზიცია. საქართველოს ხედულობაში ერთი და იგივე სუბიექტი არ არის. ნუ თან სცენაზე არის ლეგალური ოპოზიცია და თან ამდროს არალეგალური ცელობები აქვს. ცელობებიც აქვს, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ფორმით ლეგალური შინაარსით არალეგალური. ალბათ ამ ყველაფრის ნაწილი და მნიშვნელოვანი დოზა არის ხოლმე სიცრუე ტოპონირება და თუ რა სახეცილობს ოპოზიციის ნაწილი რეალობის დამახინჯებას, ასე ვთქვათ, ამის შესახებ ჩვენ სიუჟეტში შეიძლება. ნაციონალურმა მოძრაობამ ქართულ საინფორმაციო სივრცეში ვირტუალური რეალობა შექმნა. მიხელ სააკაშვილის ხელისუფლება სიცრუის პროპაგანდით პრობლემების გადაფარვას ცდილობდა. ხოლო მას შემდეგ, რაც ოპოზიციაში აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლების კრიტიკის ნაცვლად მის დისკრედიტაციას ცდილობს. ისინი ქმნიან წარმოდგენას, რომ საქართველოს ეკონომიკა კატასტროფულ მდგომარეობაშია. ქვეყანა არის ეკონომიკურ კრიზისში. წლიურ გეგმასთან შედარებით გაირღვა წვავ ეკონომიკური კრიზისი. საქართველოში დაიწყო საბიუჯეტო კრიზისი. ბიუჯეტი ღეობდა. ყველაფერი გაჭირდა ქვეყანაში. კატასტროფული შედეგები გვაქვს. ჩამოთვალეთ, მე ჯერ ნახავ რაც არის გამოხმარებული, რაც არის გამოხმარებული, იმაზე ყვი. დაიწამ დავასრულებ რა. ერთი წლის მანძილზე მხოლოდ 700 მეტრის დაგება ძლივს მოახერხა დასავლეთ აღმოსავლეთის მაგისტრალზე. მარტო დედოფლის წყაროში დაიგო ცენტრალური გზა, არ არის საკმარის. გიორგი ვაშაძის მიერ დასახელებული 700 მეტრიანი ჩქაროსნული მაგისტრალი სინამდვილეში 45 კილომეტრია, ხოლო ლევან ბეჟაშვილის მოსაზრებას, რომ გზა მხოლოდ დედოფლის წყაროში დაიგო, ოფიციალური მონაცემები აქარწყლებს.
საერთო ჯამში ამ ორ წელიწადში მხოლოდ გზების დეპარტამენტმა დაახლოებით 530 კილომეტრ გზას ჩაუტარა რეაბილიტაცია. ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდის საპირისპირო სამტკიცებს ოფიციალური სტატისტიკა. გასული ორი წლის განმავლობაში რეაბილიტაცია ჩაუტარდა წყალმომარაგების სისტემებს, სარწყავ არხებს, კულტურულ ძეგლებს, აშენდა იძულებით გადაადგილებულ პირთა საცხოვრებელი კორპუსები და განხორციელდა სხვა არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი. საერთო ჯამში რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 2013 წელს 1 მილიარდი ლარის, 2014 წელს კი 897 მილიონი ლარის სამუშაოები შეასრულა, რაც გასულ წლებთან შედარებით რეკორდულად მაღალი მაჩვენებელია. ვრუნდებ სტუდიაში დიახ. ამ სიუჟეტთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ აი ესეთი აგრესიული და გაუგონარი ტყუილი გახდა სამწუხარო ჩვენი ოპოზიციის ინსტრუმენტი და ეს რაზე მიუთითებს, იცით, რომ ეს ჩვენი ოპოზიცია პატივს არცემ საზოგადოებას. თulis, რომ რაც არ უნდა უთხრა, საზოგადოება ამას ჩაყრა. აბსოლუტურად შეურაცხყოფას აგენებს. დიახ, მე მგონია, რომ ეს შეურაცხყოფელია. მე მაგალითად ეს გზნობა მაქვს, როდესაც უსმენდა თვალებში მეუბნებიან ისეთ ტყუილს, რომელზედაც ზუსტად ვიცი, რომ ტყუილია, ეს ნიშნავს, რომ რაღაცნაირად პატივს არ მცემენ. და საზოგადოებას ეს გზნობა ნამდვილად აქვს. იბეთო, ეს დააფუძნეს ნაცემმა თავის დროზე, რომ არწმუნებდნენ საზოგადოებას, ყველაფერი კარგად არის, თვითონ რომ კარგად იყვნენ, სიცრუის მანქანა მუშაობდა, დღეს პირიქით შემოაბრუნეს და საზოგადოებას ვერ ატყუებენ. ვე არ სცემდნენ პატი, არ სცემდნენ პატი. არაზუსტ ყოველთვის ოპოზიციაში იყვნენ საკუთარ საზოგადოებასთან ეს ხალხი. მიუხედავად ამისა, რასაუნდნენ ისინი ოპოზიცია მუდმივად ძალადობას განიცდიდა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან, ძველი ხელისუფლების მხრიდან და საინტერესოა დღეს ვითარება რამდენად არის შეცვლილი და რამდენად ეფექტურად იყენებენ პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიები ამ შესაძლებლობებს. თუმცა ამ ყველაფერზე ვისაუბროთ ჩვენ რეკლამის შემდეგ და განვიხილოთ რამდენად არის შესაძლებლობები დღეს ოპოზიციისათვის. ფრონტებით სტუდიაში. ბატონო შადიმან, წინა ნაწილში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ძალადობას განიცდიდა ოპოზიცია და დღეს ეს შესაძლებლობები არ არის პრაქტიკულად ვერავინ იტყვის, რომ ხელისუფლებისგან ძალადობას განიცდის. როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტურად იყენებს დღევანდელი ოპოზიცია ამ შესაძლებლობას? ჯერ იმ ძალადობაზე მოგახსენებთ ორი სიტყვით. მე პირობითად სამნაწილად მყავდა დაყოფილი. აი წინა ოპოზიცია სანამ რა თქმა უნდა ქართული ოცნება გამოჩნდებოდა. ერთი ნაწილი იყო განადგურებული და მოღალატედ შერაცხული პირდაპირ. მეორე და არ არსებობდა. მეორე ნაწილი იყო მოსყიდული, გადმობირებული და არ არსებობდა. ფსევდო ოპოზიცია, ფსევდო. არ ქვია მაგას ოპოზიცია. მესამე იყო თვითონ ხელისუფლების მიერ ხელდასხმული და გამოჩეკილი, თავის ფილიალებად გამოჩეკილი. და რა თქმა უნდა ის არ არსებობდა. ამიტომ ფაქტიურად ფსევდო ოპოზიცია ხო არსებობდა ფსეშენ? ხო და მაგას ვამბობ, რეალური ოპოზიცია არ არსებობდა. ის ნამდვილი ოპოზიცია განადგურებული იყო დღეს ფაქტიურად. დღეს რა თქმა უნდა ის ვინც ეს გააკეთა, მთავარი ოპოზიცია და სიტუაციის მართველად ოპოზიციაში ესე გვევლინება და ესე იჩემებს. და ყველა ის პირობა აქ რა მართლა რაც ენატრებოდა იმაზე ასჯერ მეტი ნებისმიერ ოპოზიციონერს და საერთოდ ქართულ დემოკრატიით ყველაზე კარგად მეგონი ეგენი სარგებლობენ. ხო და სარგებლობენ ამით ნამდვილად სარგებლობენ და რა თავარია პარადოქსული სიტუაცია კიდე რა არის და იმ ბერკეტებით რაც იქიდან შემორჩა სარგებლობენ მაგალითად მედიით ყველაზე დიდი ტელევიზია თავრობას და ხელისუფლებას არ აქვს ტელევიზია და ოპოზიციას ტელევიზია აქვს. აგიტაციის საშუალება უნდა იყოს. ხელისუფლებას არ უნდა ქონდეს. არა. ჩვენთვის პარადოქსულია, თორე ეს ესე უნდა იყოს. არა და ხელისუფლებას ქონდა ყველაფერი, არა მარტო 1 და 2, ყველა გაზეთი. ყველა ტელევიზია და გაზეთი მაგათ ქონდა. ყველაფერი მაგათ ხელისუფლებას ქონდა. და დღეს არის ესეთი დემოკრატიული პირობები, რა თქმა უნდა, რატომ არ აქვს და ვერავინ ვერ იტყვის. რა თქმა უნდა, კარგად სარგებლობენ და აი რასაც უყურებთ, აი ესე სარგებლობენ. ბატონო ძინა, ის რომ ყოფილი ხელისუფლება დღეს ოპოზიციაში ამდენ შესაძლებლობას ფლობს, ამაზე სხვათაშორის დღევანდელ ხელისუფლებასაც კი აკრიტიკებენ, რომ ხელისუფლება მათ არ ზღუდავს, რეალურად მათი უმეტესი ნაწილი ძიების ან სამართალდევნის რეჟიმშია. რამდენად სწორია ხელისუფლებიდან ამგვარი ქმედება, რომ აი ხალხის ნაწილს გარკვეულად იმეცებსაც კი უცხოა. აბსოლუტურად სწორია, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს რეპრესია, დევნა და შემდეგ კანონად. ხო და ეს ძალიან უნიათო. ხო და მაგრამ საზოგადოების ნაწილში ხა მე რამდენჯერ გამიგიაბ, რა მოუვიდა ამ ხელს, რომ ესენი ვერ მოგვაშორეს ტელევიზორში, სუჩანან და რაღაცა. ეხლა რა თქმა უნდა
ხალხ საზოგადოებას უმრავლესობას ესმის, რომ ის რაც წინა ხელისუფლება რასაც აკეთებდა, რომ ყოველგვარი სასამართლო და იმის გარეშე წაგიყვანდნენ ციხეში, მე დახო, დიახ, და იქ როგორც ჩეჩენი რო აბავს იმაზე, რა ქვია, რადიატორზე ისე მიაბავდნენ კაცს, მე მოატანებდნენ პულს, ასეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს და არ უნდა კეთდებოდეს და ადამიანს ასე არ უნდა ეშინოდეს, რომ რაღაცას ამბობს და ამის გამო ის. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ის რაც საზოგადოების ნაწილს მიაჩნია ჩვენი ხელისუფლების სისუსტეთ, პირიქით, ჩვენი ხელისუფლების სიძლიერეა. დემოკრატიაში მართვა ბევრად უფრო ძნელია, ვიდრე ტოტალიტარიზმი. და ხელისუფლებისადმი ნდობას მიადგეს ზიანი საზოგადოების მხრიდან. ამას ჭირდება ახსნა, ამას ჭირდება საუბარი, ამაზე უნდა იყოს სულ, რომ ეს რაც ახლა ხდება, არის სწორი. ის რომ შენ ვიღაცის დანახვა არ გინდა და არ მოგწონს, იცოდე რომ ეს არის ის, რომ შენს გექნება უფლება. რა თქმა უნდა, ერთადერთი სწორი გზა ავირჩიეთ და სხვა გზა არ არსებობს. ერთადერთი სწორი გზა, რომ კანონს უნდა დაემორჩილოს ყველა და პირველ რიგში მთავრობა და მისი მეთაური უნდა დაენარჩუნოს დაემორჩილოს კანონს. ამასთან დაკავშირებით კიდე ერთ რამეს ვიტყვი. ეხლა ამ ქართულ ოცნებაში არის 100 სხვადასხვაობა და საზოგადოების ნაწილის მიერ ესეც მიჩნეულია, რომ ეს არის სისუსტე. რეალურად ეს სიძლიერეა. რო არეშია შიგნითაც არის შეიძლება არ ორგანიზებულობა შეიმჩნეოდეს რაც არ უნდა დავმალოთ მაგრამ ძირითადად ეს ეჯობია ნუ იქნებიან ორგანიზებულები ისინი იყვნენ ორგანიზებულები დიახ ერთი კაცი და ერთი კაცი რო იყო და ყველა გასასულებდნენ დღესაც ეს ორგანიზაცია რატომ გაჩნდა დასმა ესეთი კითხვის და რატომ არის საზოგადოებაში შფოთვა და ძალიან ბევრი მიიჩნევს და ეთანხმება თქვა იგივე ოპოზიციას რომ ხელისუფლება არის სუსტი და უნარო იმიტომ რომ ყველაზე კარგად ამონაპოვრით რაც მიიღო ქართულმა საზოგადოებამ სწორედ რომ ისევ ყოფილი მთავრობა და დღევანდელი ოპოზიცია შერაცხული თქვა ნაციონალური მოძრაობა სარგებლობს და ისევე აგრძელებს ძალადობას საკუთარ საზოგადოებაზე სიცრუით ამ შემთხვევაში და ნუ ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ სიცრუით მოახერხოს ინვესტიცია არ შემოვიდეს ქვეყანაში თქვა და ამას გავყვებით და დავალაგებთ პერმანენტულად მუდამ იბძვის რომ ეკონომიკა ინგრევა. კრიზისია, დაინგრე ეკონომიკა, ჩამოიშალა ეკონომიკა, რამდენიც არ უნდა ნახოთ ეხლაც კლიპშიცაც იყო ჩადებული, ჩამოიშალა ეკონომიკა, დაინგრა ქვეყანა და ამ დროს მსგავსი არაფერი არ ხდება. მეორე თქვა პერმანენტულად მუდამ ეკონომიკას უტევენ, მეორე თამოშებული აქვს რომ კრიმინალი გაიზარდა, რამე თუ იციან რომ თუ კრიმინალი ზრდას და ასაბუთებენ ინვესტორისთვის სახიფათოა. თქვა ეკონომიკა თუ კრიზისშია, გასაგებია ინვესტიციები არ უნდა შემოვიდეს. თუ კრიმინალი იზრდება და პოლიცია ვერ ართმევს თავის ფუნქციებს, ესეც რა თქმა უნდა ინვესტიციებს შეაჩერებს. აი ყველაფერს ამას ნერგავენ და აკეთებენ, რომ როგორმე მიიღონ. ამის სურვილი აქვს, როგორმე ჩამოიშალოს და ჩამოინგრეს ეკონომიკა. როგორ და პერმანენტულად მუდამ აი პირველი დღიდან რაც მოведით, ჩემი პრემიერობიდან მოყოლებული, ეტაპობრივად თვე არ გავა რომ შეეტევა რომ იგნება ეკონომიკა, ჩამოიშალა ეკონომიკა. ახლა რომელიც არ უნდა ნახოთ გამოდის და საზოგადოება რომელიც ხედავს რომ ისევ ცრუბენ ამიტომაც ჩნდება კითხვა რომელიც თქვენ დასვით რომ უუნარობაც რომელსაც თქვა ტერმინა თვითონ აირჩიეს ზირთა ტერმინი რომ უუნარო მთავრობა ნაციონალური მოძრაობის ტერმინში უნიათო მოსახლეობის და საზოგადოების ნაწილი ეთანხმება რამე თუ მათგან ისე არიან გაღიზიანებული რომ ისევ ესენი გამოდიან და ისევ ესენი ძალადობენ ტელევიზიებით ამასაც აბრალებენ მთავრობას დღეს ამ ყველაფერს მათი დამსახურება ეძებოთ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ნაციონალური მოძრაობა ახსენეთ თქვენ და ისინი ძირითადად ხელისუფლებაში ყოფნის დროს თუ სრულად არა ერთი კონკრეტული პირის ინტერესებზე იყვნენ მორგებულები. დღეს რამდენად არის ნაციონალური მოძრაობა ასევე ერთი კონკრეტული პირის ინტერესებზე მორგებული? ჩვენ გვახსოვს უცნაური შემთხვევა, რომ მინისტრები თუ გუბერნატორები სიმღერებს უწევდნენ, რაც მომგონი სხვა შემთხვევაში არ გვახსენდება და ასე ფიანდაზად ეგებოდნენ ხოლმე ხელისუფალს, მაშინდელს. ოპოზიციაში თუ არის მეტი დამოუკიდებლობა ნაციონალური მოძრაობა, როგორც ოპოზიციურ ძალ თუ შეიძლება ასე განვითაროთ? დიახ, ახლა. არის თუ არა ის ერთ პირზე დამოუკიდებელი ისე? ჯერჯერობით მე მგონი ერთი, მაგრამ ის მონოლითი დაიბზარა და მე უკვე მაგალითად ერთი ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი, კულტურის მინისტრი ოფიციალურად გამოვიდნენ ერთი თუ ორი ელჩი ყოფილი და შექმნეს ახალი ორგანიზაცია ივერია და განაცხადეს რომ არჩევნებშიც მონაწილეობა სალკე იღებენ.
Сирита Динацилия, Аристуара, Эртиперис, Моленско, Истак, и Депро, Сайнтер Суасеве, Дайс Китхо, Бадором, Динат, Коминда, Дагисуат, Эртадамиан Зеориентири. Рамдинат Бомгебиания, Дрес, Партия Бисатуиста, Национальный Мудробис Гардас, Хуаганат Хуанхтобит, Чуем Скаус, Чуем Хуеб. Сын Гавикса, ну, Чуем Вахлосица, Сулитва, Шегуля, Беорюи Сауроп, Национальный Мудробис, Рамитва, Позиция Зеусауроп, Снишам Аддайчирис. Когда смогла гаргат вицита рамдинат легалура то легитимурат я салгесагит хеда мазиар саурук тарве хебит. Радк маунде эртикатис сазурнавиакун телквакана зурнавде эртикатсе эс партия морге булеко сагашвилзе. Так уэлла перике тебода имисатисом эртикатис хасиатс радс морге буда исе гайге тебината эсец кмедебднен. Эс гундиц эртикатсиде эс гунди амазиакун телквакана ориентиребулером эс гунди ахет хебда уэлла перис имисатисром эртикатис хасиатсе мой год телекуэкнес гамитариба, там амкатста нерта тесенис гребулубден саргебелс, там азаиго ориентиребул. Да дрессац схватешорис вермуахеркес, ки агарали сепектури матвис, амерткатсе ориентация дресс, сазугадубам гаиго винеко сертикаци, рогурико маграм. Имденат эс система, ехо агебули, кэтрат амазе дапузнебул, да мети арапери арустаулиат, Тресац вера херхепен, а кто стелу пошел, ну и гунчи каму, ты срагат сам не бьешь, шади ман мара гасто, мне мага сарвак се курат гобас магра, ты тут дашла, ты тут сорнатила, ты тут срагат зале би каму и комаграм. Им дена цхате с гамалу баше мие чуйнен, ерт муштат шепрас гундурат. Ерти каци дес гунди. А мазе хату коллективизм. Ну а це коллег ерт каци морге були магра, мам гунцат срагат че бода, марто ерт каци ориентация твоя тар кондат матаге були, матат кондат привилегия бират кондат. Сазугаде баше ес гунди ребулу бода коела перца да нарчини телико кана ем сахуре бода матта сам сахур ше кавдат. Рац ми вигет чуен ерт каци аге були партии изган. Рац ми вигет ром ерти гунди муштат че курули холод сакутар привилегия бзе. Кмедебднен да, а если комати мизани, ну а мы с каким политиком за что национальный мозжа башу хеда. Там асто, что гузляем, что трос хва политикур спектриц арис кавси ерта дамиан за ориентире. Само дурот, что гузляем, за кавси гада видит, а гада видит. Там испал демократи взер, он любит гаму якунен коалиция, смог их синебат. Да, из кмедеби вида, из набиджи бирац матга на хорцилис, чем я звезалиан. Ара этикури ту, ара корректули политикурат. Скиде врбилат на ткоми, а залиан беври ухеши политикури на бижеби гаагетес, матта бесазиан от первой лекши. Такат сраткомунда икуете баром, эрткат сеариан ориентиребули, аз гунди севрепи, да чем тюс, залиан диди имет гацурба ико, залиан чуен эртату ибрдзодит, сен чеми гунди севрепи икуен тавиз дрозе, да эс процесси рац рогоц ганвитарда дарасат сазугадова укурепс, раткомунда, эртирце име воребен практикулат им, Суд практика, срацагашвили зроз да пуцнтаром, тели гунди ориентиребули ко эрткатсе дес, гундуробис методиром, эрткатс ундем сахуроз, тели сакартвелу да самшевло мати да сахемцепо ико саагашвили дрес, рагац мзгавси, икуетеба кмедебебши тависпал демократебебс хридан, рац киде верчелви меуреб, залиан диди медгацуребас ицов чемши, залиан бевре гирсеули цеври ико, цвяна бербцолеви киде ви меуреб. Ту гаукобит та шевапасипт каргат принципши мат кмедебебс, рогур гаму якунен коалициас та гавагетебт анализ. Каргат та сабутеба и сразец ме миванишнебт гисром, ориентеца гетеба Аласания зиакац, там тели гунди, там мати сазуранови гахта Аласания. Мы обычно хором динат макс дрором, если кавшало, та видим волум деда. Са интересно, вики тхота, батон шади манер, ти шеки тхомаш ткоен тан. Батон ма бидзина максе на тауспал демократе би. Рагор пикропт, касула коалиции дан, опозиция шка да сула. Ес, дагиг мили процесси ико тур, лагац гаре мои бион, спонтан ура да изуа, да уцпат мохта ес. Са эрто тахла ес, пирвела тар мохта, тауспал демократе бис коалиции дан касула, маграм конкретулат. Расу меша, пирвела тар мохта, тауспал демократе, пирвела гавиден коалиции. Зога дат коалиции дан касула. Зога, ам коалиции дан ара. Хин Алласани онда гайхсана, тауспал демократе би пирвела гавиден. Мы вам попробуем. Эс радга на Аласания сукавширдеба, эс амбави, амито гававлеис параллель. Рагац найрат шейлеба, маграм мере конкретулат фактеби да гаремоебебс ту гавитуалисцинебс. Раткма унда, эс арико спонтанури, эс рамас тависи пиробеби конда, ме магалитат тавидан даукавшире, да титкос эрти шехедвит даукавшире, Тавдачу саминистру станам шомлебис дапат имребас, маграм. Эзамбави, беврат адри дайцку мере рушевхе, демитору
სული ყო ლაპარაკი ჯერ ერთი რომ აი რომ ზაფხულის მერე პარტიული მუშაობის გაძლიერებაზე მე ერთი თვით ადრე მე მგონი ოქტომბრის დასაწყისში გამოაცხადეს და ყრილობა თავმჯდომარე დაანონსეს მოქმედი თავდაცვის მინისტრი. აი ეს რას ნიშნავდა? აი ეს ფაქტები რომელიც მოქმედი მინისტრი უცბად გახდა და დაასახელეს. აი მე მინდა ტელემაყურებელს შევახსენო რომ რითაც დაიწყო პრობლემები, კარგად იციან, რომ დაპატიმრებებს დაუკავშირეს ის, რომ თავდაცვის სამინისტროში ხუთი თანამშრომელი დააპატიმრეს და ამის შემდგომ ამან გამოიწვია დაპატიმრების შემდგომ თითქოს დაიწყო რღვევა კოალიციაში. მე მიზეზებზე დაპატიმრების თქვა, რისთვის დააპატიმრეს კაბელისტემები და სხვა საკითხებს თქვა, თუ მოწამლების რაზეც მე მისაუბრეა უკვე მედია საშუალებებში, დღეს ყურადღებას აღარ შევაჩერებდი ჩვენი მაყურებლის და ნახეთ მარტო პოლიტიკური ნაბიჯები გავთვალოთ. რაც კმედებები რაც განახორციელა თავისუფალმა დემოკრატებმა და ალასანიამ და აი მაგით შევაფასოთ და ნახეთ რა ეჭვებს სტოვებს მათი კმედებები თვითონ დავანებოთ თავი ყოველგვარ განხილვას კაბელის თუ სხვა მოწამლების დანაშაულებებს არ გაგვიგია თითქოს არ ვიცით აბა ნახეთ ივნისში თუ ივლისში შევიდა პროკურატურა ოფიციალურად ცნობილია ეს თავდაცვის სამინისტროში სადღაც სექტემბერში აცხადებს ალასანია რომ იქნება დაინიშნება ყრილობა და 2-3 თვით ადრე აცხადებს რომ თავდაცვის მინისტრი იქნება პარტიის დაბრუნება პარტიის თავმჯდომარედ. ხო, ძალიან უხეში სვლა ეს პოლიტიკურად. თავდაცვის მინისტრი რომ იყოს პარტიის თავმჯდომარე ის უნდა გათავისუფლდეს, რაც მან გააკეთა კიდეც. თუ გახსოვთ, მესავე კვედებაში ეს ჩანდა, როდესაც დაინიშნა თავდაცვის მინისტრს ის გადადგა თავმჯდომარეობიდან, რაც აბსოლუტურად კორექტული იყო და უეცრად არავინ დაპატიმრებული არა. უბრალოდ პროკურატურა შესული, რასაც ჩვენ გვიამგებულობთ. პროკურატურა შესული თავდაცვის სამინისტროში ინიშნება ეს ივნისში თუ ივლისში შევიდა სექტემბერში გებულობთ რომ ინიშნება ყრილობა სადაც 2-3 თვით ადრე ცხადდება რომ ალასანია დაბრუნდება თავმჯდომარედ რა თქმა უნდა ძალიან დიდი ეჭვია რომ უკვე რაღაც პოლიტიკური სულებისთვის ემზადებოდნენ რაც ჩვენ უკვე შემდგომში კარგად ვიცით როდესაც დააპატიმრება მოხდა და იქ დაიწყეს მიზეზების ძიება რომ კარგად არ დააპატიმრეს და პროკურატურა უნდა დაიჭირო თვითონ და ეს არ მოხდა სწორედ ალასანია სადღაც ასული იყო და რაღაც მიზეზები გამოძებნეს და ანდოს კანონდარღვევა არც არ გამოხატულა პროკურატურის ის რომ ამან დაანონსა ადრევე ესენი ემზადებოდნენ პოლიტიკური სულებისთვის რა თქმა უნდა იქვე იკვეთება და შემდგომ ნაბიჯებსაც თუ ნახავთ და ძალიან ბევრი უხეში დარღვევები გააკეთეს პრინციპში უხეში დარღვევები მე მაგხელობაში პოლიტიკური ის პოლიტკორექტულობაზე თუ საუბრობთ ისეთი სულები კეთება შემდგომ თუ გავიხსენებთ რომ თვითონ ეს განცხადებები რომ და ეს ევროატლანტიკური სივრცე აორე კურსი იცვლება კურსი შეიცვალა და ორჯერ აღონდ ორჯერ გადა ორჯერ განაცხადეს გონი და მეორე დღესაც საზოგადოების და ხო რეაქციის შემდგომ ხო ეს უხეში სულები თავისთავად რომ ბრუნდება თავმჯდომარედ რომ კურსი შეიცვალა უცხოთ ამბობენ ეს გადადგომის პროცესები როგორც მოხდა და გავიხსენოთ ეს თუ გნებავთ და დაუბრუნდეთ და ჩაუღრმავდეთ როგორ გადადგენდა რატომ გადადგენ რა მიზეზით რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდ ეჭვს ვადებს რომ პოლიტიკურად გაპოლიტიზირება სურვილი იყო იმ პროცესების სასავდაცვის სამინისტროში განხორციელდა რამე თუ ადრევე დაიგეგმა ყრილობა თავმჯდომარეობა ადრევე გაცხადდა იმის შემდგომ მოხდა დაპატიმრება არ დააპატიმრებს. სწორედ ამ დროს ვერცერთი ვერ ამბობს. მე რაც მომისმენია, რომ სადღაც პროკურატურამ თავისუფლებას გადააჭარბა. პარლამენტში უამრავი წევრები ყავდა, მთავრობაში უამრავი ხალხი ყავდა. სადღაც ამ დროს პირველი პრეცედენტი არ იყო, მანამდე სხვა სამინისტროში წყო და ეს ჩვეულებრივი მუშა პროცესად შეიძლება გაჩერდეს. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ბევრს არ მოსწონდეს და უცხოელებს არ მოსწონს წინასწარი პატიმრობა, თეთრი საღელოს პრინციპი, რასაც მეც ვეთანხმები და გამონდებლობა ამ მიმართულებით უნდა შეიცვალოს, მაგრამ დღევანდელი კანონით პროკურატურას არცად არაფერი არ გადაუჭარბებია და მოგონებები რომ ის იყო სადღაც რაღაც საოცარ ხელშეკრულებას აწერდა ხელს და საქართველოს გადარჩებოდა მაგით. ამ დროს არაფერ ხელშეკრულებას არ აწერდა თურმე ხელს იქ ელჩიც გამოვიდა საფრანგეთის რაღაც პირობებზე და განხილვაზე იყო საუბარი უფრო და აი შემდგომი კმედებები თუ გნებავთ და მეხმარებიან რომ მარტო არ გამომიდეს მონოლოგში ბევრი საუბარი როგორ მოხდა გადადგომები მინისტრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ბატონო მიძინა იყო თქვენ ახსენეთ ახლა ორიენტაციასთან დაკავშირებული განცხადებები კიდევ იყო განცხადებები იგივე ყოფილ მართლ ძალასთან თანამშრომლობის შესახებ ხალხო ბატონო ნათელა ჩვენ ვიცით რომ სანამ ყოფილ მართლ ძალასთან მაინც მინდა რომ აი კარგად განვიხილოთ ეს გადადგომების პროცესი რომელიც ყოველას კარგად გვახსოვს და თუ შეიძლება ყოფილ მართლ ძალასთან თანამშრომლობა თქვათ ეს მისი პოლიტიკური გემონების და დაველოდოთ კიდევ ეს უფრო კარგად ჭორებით ჯობია ჭორებზე ანალიზი მე არ მინდა რომ ჭორებზე ანალიზი გადავხდეთ თქვენ გადადგომები ახსენეთ რამდენად იყო ეს გამოწვევა ჯობია გავყვეთ მათ პოლიტიკურ ნაბიჯებს და ჩემი აზრით ძალიან ბევრი უხეში
აკორექტული ნაბიჯები გაკეთდა და ძალიან ბევრი და მე ბოლოში გავაკეთებ და სხვა შეფასებებს. ყველაზე არაკორექტული, აი ახლა მინდა თქვა გულისტკივილით და რაღაცნაირად იმედგაცრუება ჩემი იყო რომ როდის თქვა აი ამას წინათ რომ ბიზინა ივანიშვილი გახდა ქვეყნის პრობლემა. თავისავარი პრობლემა. თავარი ეს ვის ეს არის ზუსტად გამეორება რასაც ნაციონალური მოძრაობა ვიზია ბატონმა ირაკლის მაგას ამბოს ნაციონალურ მოძრაობა მუდამ. ნუ ირაკლი დაეთახმა კი რა და მაგას ხო და საერთოდ გუნდის წევრი არ გამოეხმაურა. ჩემი თანაგუნდელები რომ ალასანიამაც გამეორა იგივე რასაც ბოკერია და ეს თელი გუნდი საუბრობს მუდამ რომ ივანიშვილი არის ქვეყნის თავარი პრობლემა. ალასანიამაც იგივე გამეორა და არც ერთი გუნდის წევრი არ გამოსულა და არ უთქვამს რომ რაღაც ჩვენ ვეთანხმებით არ ვეთანხმებით რამაც გამოუცეს ფოთაშურის. არა რა ეს არ გულდა საწყვეტია მე თქვენ თვით რომ ერთად ვიბძოდით ნამდვილად ერთად იბძოდით და ნამდვილად მისი და ერთ რაკუში რომ გამოიხსენებენ მისი პარტია და თქვენგან დიდათ არის დავალებული. გარდა ამისა წეგან ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ახსენეთ ეს იყო გადადგომებში სხვა ადამიანთან ასე ვთქვათ თანამდებობის პირების მოქმედება რითი იყო განპირობებული ეს ყველაფერი ამის სახებ რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ ჩვენ მალევე დაბრუნდებით. რუნდები სტუდიაში ჩვენ საუბრობდით იმის შესახებ თუ ირაკლი ალასანიას გადაყენების შემდგომ რამდენად თანმიმდევრული იყვნენ მისი თანაპარტიელები და ჩემი შეკითხვა არის შემდეგში ხომ არ იყო მათი გადადგომები გამოწეული პიროვნული ან ნათესაური ფაქტორებით ან თავად ეს გადადგომები როგორი ფორმითაც მოყვა როგორ შეიძლება ეს შეფასდეს ბატონ შადმან თქვენ როგორ ფიქრობთ ო აი რა რა შეგვილია ვთქვათ, რა თქმა უნდა იყო პიროვნული თავიანთი გუნდის ლიდერის ინტერესების თუ უპირადი ურთიერთობები, ხო არა, პირადი ურთიერთობების ცოტა წინ დაყენება, ვიდრე ვთქვათ იქ მინისტრები იყვნენ, სახელმწიფო მოხელეები უმაღლესი რანგის და რა თქმა უნდა, რაღაცები არ გაითვალისწინეს, რაღაცები კი არა ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრი გადადგა, თქვათ. ხო, და რა თავარია? ამოდროდა როცა მაშინვე უარყვეს ფაქტორი, რის გამოც ის გადადგა. და ჩვენ ვიცით, რომ საგარეო საქმეთა მინისტრს და ბატონ ირაკლი ალასანიას არ უნდა გვეთქვა იმ დღეებში, რა თქმა უნდა, ეს იყო დარტყმა ჩვენ საგარეო იმიჯზე, მათი განცხადებების, ეს გადადგომის ფაქტების და მართალია დიდხანს არ გაგზელებულა, დიდხანს არ გაგზელებულა და მალე მიხვდნენ. აი მიზეზები თქვა, რამდენად ჰქონდათ საფუძველი. გასაგებია, რომ თანაგუნდელები, ალასანიას პარტიის თანაგუნდელები თქვა, პეტრიაშვილი და სხვა თანაგუნდელები, რომლებიც გაყვნენ თავის გუნდის ლიდერს, აქ ძალკე საკითხია, რომ ისე გუნდურობის ვარიანტი გაჩვენეს აქაც, კაც რა. და სახელმწიფო რამე თუ ობიექტური მიზეზი არ ჩანდა, რაღაც კურსის ცვლილებას დაეთანხმებენ მერე თვითონ ვარ ითქვეს და კიდევ სხვა პრობლემებსაც ასახელებენ, სულ ყველაფერი მოგონილია რა თქმა უნდა და ვერაფერს ვერ ასაბუთებენ რეალურად. მაგრამ თანაგუნდულობაზე თქვა, ერთი გუნდი იყო და ერთი პარტია კიდევ შეიძლება ამას ცალკე ანალიზი გაუკეთოთ, რომ გამოვყოთ მაია პანჯიგიძისგან. მაია პანჯიგიძე იყო ქართული ოცნების წევრი, ქართული ოცნებიდან მოვიდა ის საგარეო საქმეთა მინისტრად. და როდესაც ის გადადგა, ჩემი აზრით ეს იყო ყველაზე უხეშესთომა, რაც მას გააკეთეს. რამე თუ ერთადერთი სწორი ცვლა, რაც მას გააჩნდა, გასაგებია, რომ საქართველოში ნათესაობას როგორ პატივისცემთ და ვიცით რა რას ნიშნავს სიძე და რას ნიშნავს სულის და ესე შემდგომ ვიცით ის, მაგრამ ამით მან გააკეთა ძალიან უხეში ჩემი აზრით შეცდომა. მას ერთადერთი სტორიის ლა უნდა გაეკეთებინა და გამოსულიყო და ეთქვა რომ მე ვარ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. მე მოვედი ქართული ოცნებიდან, მას თავის დამსახურება ჰქონდა. მე ამას ვაღიარებ, მე ვიყავი ლიდერი გუნდი, მაია არანაკლები შრომობდა სვებზე და მას ჰქონდა თავისი საკუთარი დამსახურება და ის არ მოსულა. მე პირადად დავიფიცებ რომ არავითარი ალასანიასთან კავშირის სანაცვლოდ არ დანიშნულა ის ამ თანამდებობაზე. ჩემი დასახელებული იყო, მას ჰქონდა თავისი წვლილი შეტანილი, მაგრამ როდესაც გამოდის და გადადგა სხვა პარტიის წევრი ამით მან პრაქტიკულად გააფორმა ნეპოტიზმი. რომ ნეპოტიზმის ერთ-ერთი თქვა თუ ამოვიღებთ განმარტებას ნეპოტიზმიდან რომ ნათესაური კავშირის პრევალირება სახელმწიფო ინტერესებზე პრაქტიკულად ეს დაასაბუტა, რაც იყო ძალიან უხეში და ძალიან დიდი იმედგაცრუება გამოიწვია ამანაც ჩემში, რომ თანაც ეს განცხადებები იყო აბსოლუტურად უსუსური, რომ შეიძლება მიმართ ქალბატონ ათელა, საგარეო საქმეთა მინისტრი, მისი პირველი მოადგილე, ევროინტეგრაციის მინისტრი
კომიტეტების კონდათ. გააცხადებ მე რომ მივიდივარ, იმიტომ რომ შეიძლება საჭე თვითონ უჭირავს. მიმართულება მის შეცვალა, საგარეო საჭე უჭირავს თვითონ გამო. ესეთი უხეში სულები ახლა. საზოგადოება შეურაცხყოფილია, მეპირა ესეთი რომ მე პირადად ძალიან დიდი იმედგაცრუება მივიღე რომ როგორ შეიძლება ესეთი უხეში სულებით ჩვენი საზოგადოება დღეს კიდევ სიცურეში შეიყვანო. და შემდგომ ის მოგონილი თემები რომ რაღაც საოცრება საზოგადოების რეაქციის გამო უკან დაიხიეს ხო მართალია? თქვენ საზოგადოების რეაქციის ის გამო ახლა ეს თავი დავანებოთ მაგას თვითონ ვე ნახეს რომ ძალიან უსუსური გამოდგა და რეაქცია გარეთო შეგინეთ როგორ ის იყო და ახლა ნახეთ შემდეგი თემა რასაც ეჭიდებიან კიდევ რომ სალასანი აჭერდა რაღაც საოცარ ხელშეკრულებას თურმე საფრანგეთში ხელს რომელიც არ უნდა და ივანიშვილს თავდაცვა არ უნდა და ღარიბაშვილს არ უნდა და ივანიშვილს უნდა და მარტო ალასანის ნახეთ ესეთი აბსურდის საუბარი თანაც ნაციონალებზე უფრო უხეშად გამოდის ეხლა ჩემთან სამწუხაროდ ესო ნაციონალები თუ თავშივე ოპოზიციაში იყვნენ ესენი ერთჩვენიერ დღეს ევიძებენ დავრობაში მყოფი თანაგუნდელების ძინაამდე ოპოზიციაში გადადიან და საოცრებებს იმეორებენ რომ თითქოს დასაბამიდან ოპოზიციაში იყვნენ და სამათ ჩვენი გუნდის წევრები არ იყვნენ. ეხლა მე სხვა რამეს მინდა კიდევ ხაზი გავუსვა. გასაგებია რამდენი უხეშისწვლები გამოიკვეთა. აი შემაჯამებლად რა მინდა რომ ვაჩვენო საზოგადოებას რაც ბევრი კითხვებს შობს. დავანებოთ თავი რაზე არიან დაკავებული და როგორ არიან. აი ქმედება რომ დანიშნა ყრილობა თავჟომარედ გამოაცხადა საკუთარი თავი ამდენი უხეში სულები რომ მიმართულება შეიცვალა ქვეყანამ ესეთი გადადგომები და ეს განცხადებები რომ თავდაცვის სისტემას ყიდულობდა და ვიღაცებმა ხელი შეუშალა ხოლმე ეს იმდენად აბსურდულია რომ ღიმილის მოგვრელია ყველა მე ღიმილი არ მოდის აუსა სომეხი მეზარბაზნეების ამბავი რომ რეკლემეფის ესეთი ერთ წუთს რა მინდა რომ შევაჯამარო ეხლა დავსვათ ესეთი კითხვა რატომ გააკეთა გასაგებია რომ პოლიტიკურ პროცესში გადაიყვანა საგარეო საქმეთა სამინისტროში მიმდინარე საგამოძიებო პროცესები ალასანია. გასაგებია რომ გუნდის წევრებმაც ეს იცოდნენ და მას მხარი დაუჭირეს. ეს უხეშისულები ამას ასაბუთებს ყველაფერს. ჩნდება კითხვა, ქონდა თუ არა ალასანიას თუ არის პოლიტიკური თავდაცვითი პროცესები დაიწყო და დაუპირისპირდა პროკურატურას და ესე შემდგომ მთელ თავრობას, ქონდა თუ არა რესურსი იმისა რომ სიმართლე დაემტკიცებინა რა მოხდა პროკურატურის ქმედების გამოემჟღავნებინა თუ პროკურატურა მართლაც რაღაც უკანონო თათდევნას ახორცილებდა ღარიბაშვილის თუ ვიღაცების დაკვეთით. ამის რესურსი გააჩნდა თუ არა? სამი მინისტრი იყვნენ, ხო? თუ ოთხი წამყვანი მინისტრები, ამდენი ორი კომიტეტი ჰქონდათ პარლამენტში, ამდენი წევრები, კოალიციის წევრი. რა თქმა უნდა, მას ჰქონდა ჭარბი რესურსი იმისთვის, რომ საკუთარი სამინისტროს თანამშრომლობის სამართლიანობა დაემტკიცებინა. დღესაც ჭარბი რესურსი აქვს. დღესაც ოპოზიციაში წასულს და რასაც აკეთებს შეთხოვების მიუხედავად უამრავი რესურსია იმის რომ ვერავის თავშიც ვერ მოუვა რომ უსამართლოდ ვინმე დასაჯოს ის ხალხი და ამის რესურსი დღეს საზოგადოებაში არსებობს და არავითარი კითხვები არ ჩანს და არ ჩნდება მაგრამ იქ მყოფს სადაც ეს იყო თელი თავისი გუნდით ქონდა 10ჯერ 20ჯერ მეტი რესურსი იმისთვის რომ უსამართლოდ არავის დაესაჯა მისი თანაგუნდელები მაშინ მისი ეს ყველა ქმედებები ბადებს თუ არა ეჭვს რომ მას რაღაცის ეშინოდა რაღაც იცოდა მან და რაღაცას უფრთხოდა და ამიტომაც გააკეთა ამდენი სულები. მას ჰქონდა უამრავი რესურსი რომ უსამართლობა დაემტკიცებინა თავისი თანამშრომლებს. მიუხედავად ამის ამდენი ასეთი გზებით წავიდა და ამდენი უხეში სულა გააკეთა. ეს თავისთავად ბადებს თუ არა კითხვას რომ მას რაღაცის ამ სიმართლის რომლის დაემტკიცების საშუალება მას ჰქონდა ეშინოდა. აი ჩემთან მე ესეთი კითხვა მიჩნდება ამას თუ დაალაგებ ყველაფერს რატომ წაიყვანა ამ მიმართულებით? მას რესურსი ჰქონდა არა ერთჯერ და ორჯერ მეტი იმისთვის და დღესაც გააჩინა რომ სიმართლე დაემტკიცებს და დაემტკიცოს თავის თანაგუნდელების არამედ გაცილებით მეტი ჰქონდა ადრე და ასეთი უხეში სულების შემდგომ თანაგუნდელებთან ერთად იქნებ სიმართლის შვენება არ უნდა და ამას არ იდებს ასეთი კითხვა ჩნდება თავისთავად ჩნდება კითხვა არ ვიცი ბატონო თელა ლოგიკურად სწორედ დავალაგე თუ არა იცით რა და როდესაც თავრობაში იყო გუნდის წევრები თავრობაში იყვნენ კომიტეტები უამრავი პარლამენტში უამრავი ხალხი როგორ შეიძლება ალბათ ხო არ ეშინოდა სიმართლის გამომჟღავნების და არჩია რომ პოლიტიზირება მიეცა ამისთვის ყველაფერს და პოლიტიკით გადაეფარა დავანებოთ თავი რაც ვიცით ჩვენ პროკურატურის განცხადებიდან თუ მე მომაწერე რომ რაღაც დამატებით გამოვიტანე ინფორმაცია თუ წარაფერი არ გამომიტანია და ამას აფარებ რაღაც ხომ უნდა თქვან დავანებოთ თავი ინფორმაციას რაც ვიცით პროკურატურიდან არც ამ დარიკვეთება გადაჭარბება ამდენი უხეში პოლიტიკური სულები უამრავი რესურსი იმისთვის რომ სამართლიანობა დაამტკიცოს თავის თანაგუნდელების მას გააჩნდა და მაინც ამ მიმართულებით გავიდა წავიდა ეს შობს სულ რამ ვიცოდეთ პროკურატურამ რა თქვა და რა მოხდა იქ თავისთავად ძალიან უმძიმებს მის თანაგუნდელებს და ძალიან უმძიმებს ჩემი აზრით თვითონ ალასანიას რომ
Amas rom agetebda sinasar agetebs eset sulebs ese igi shen ragats ikitsi ro ragats tsudata da dida ragats ege sazugadoevs chelobisagani tuntsa batonobi zina garda tavsfali demokratebisa koalitsia kidev datova randomime tsevrma da matshoris გამოკვეთილად უხერხულად განვითარდა პროცესები აჭარაში. აი აჭარასაც თუ შეიძლება მე დავუბრუნდები. კი ბატონო, მე კარგად არ ვიცი. გუნდურობაზე თქვენ მიანიშნეთ და კარგად იყო კითხვა დასმული, რომ ჩვენ ნახეთ უდიდესი გუნდი, ყველაზე დიდი გუნდი ჩვენი საზოგადოების სააკაშვილი მისი თანაგუნდელებით, რომლებიც დღესაც ბობოქრებენ და ყველანაირად ცდილობენ ქვეყნის შემოგრევას. რა უკნა გუნდურობამ? ყველა პოლიტიკოსმა უნდა გააცნობიეროს. მისი გუნდია საქართველო. ვინც მოდიკა, რა თქმა უნდა, გუნდი და პარტია ყველას უნდა უყვარდეს და დამატებითი პრივილეგიები და პატივისცემა ექნება გუნდის წევრებთან, ეს გასაგებია ყველასთვის, მაგრამ როდესაც მოდის და ქვეყნის მართვაზე პრეტენზია აქვს, კარგად უნდა გააცნობიეროს, რომ ან თელ ქვეყანაზე უნდა აიღოს პასუხისმგებლობა. ესეთი პასუხისმგებლობა საერთაშორისო ყველა მოქალაქესაც უნდა გააჩნდეს. ძალიან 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 რო აი ცუც საქმეს აკეთებდა ჩემი გუნდი, მაგრამ მე მათთან ვიყავი და მე არავარ მოღალატე. ეს არის ისეთი არასწორი გამონათქვამი. იგივე ქურცო არ დაასმენენ. მეზობლებმა ნახეს როგორ მოიპარა. არა მე არ ვღალატე, რაღაც ქურდული მენტალიტეტია. როდესაც ცუდი რამე ხდებოდა, შენი პარტია აკეთებდა, შენ იმართლებ თავს იმით, რომ ხმას არ იღებდი, იმიტომ რომ ისინი შენი გუნდელები იყვნენ. სრულიად წარმოუდგენელი. ამითამაშენებთ ქვეყანას? ესე ამაშენებთ ქვეყანას? ესეთი პარტია გინდა? მე მიყვირს, რომ ზოგიერთი ხომ ახედავთ გასმომენთ ნაჭარაში განთავისუფლება. ეს იყო გალბატონათელა, ეს იყო გალბატონათელა. სააკაშვილზე იყო ეს გუნდი მორგებული, თვითონაც სარგებელი ქონდა და დანარჩენი საქართველოს სამსახურში ეხლა სამს იმართლებენ ამით, ეს წარმოუდგენელია. როდესაც გამოდის პეტრიაშვილი და მეგობრობით ამაყობს, კი ბატონო, ძალიან კარგია და ქართველებმა მეგობრობა ვიცით, მაგრამ პოლიტიკოსები და ესეთი რანგის პოლიტიკოსები, როდესაც ამას წინაპლანზე გამოყავს, ძალიან დიდ შეცდომებს უშვებენ. ყველა პოლიტიკოსი, რა თქმა უნდა, თავისი გუნდი და მთელი გუნდი მოდის იმისთვის, რომ ქვეყანას სამსახური გაუწიონ და ქვეყნის სამსახურში მოვიდნენ. სააკაშვილო და მისმა გუნდა ერთი კაცი სამსახური კარგად გვაჩვენა, რაც იყო საუბედუროდ. მეორე გუნდი გამოიკვეთა ალასანია და მისი გუნდიც მათაც ჩათვალეს, რომ საქართველოს სამშობლო არის ალასანია, იქ როგორ სააკაშვილი იყო, აქ ალასანია, რა დიდი უმეცგაცრობა მიიღო, ძალიან გულიმდგივა. ისეთი ღირსეული წერილები ძალიან გულიმდგივა დღესაც. ეხლა ნახეთ, აი აჭარა შემიკითხა, მაგრამ ერთ-ერთი საჩილ გადასვლა მინდოდა, აი გადასვლა მინდოდა, ნახეთ რა იკვეთება და რა მინდა მივანიშნო და რა მინდა მოუწოდო ყველა პოლიტიკოსს. ეხლა აჭარის პრობლემა გავიხსენოთ. ორმან დუმბაძე, რომელიც ჩვენი თანაგუნდელი იყო ესევე და ღირსეულად იბრძოდა ჩვენ გამარჯვებაში, მასაც თავისუფლი აქვს როგორც ქალბატონ ვასაძეს, როგორც ფუტკარაძეს, ესევე გუნდის წევრები იყვნენ, ვინც გამოიყვნენ. აქაც იკვეთება პატარა მიზეზი, ისევ გუნდურობის, ისევ პიროვნებაზე აგებული. გადაყვნენ სააკაშვილს და დღესაც ბრძოლობენ, გაყვნენ ალასანიას, მესხვანარეთ ვერ ხსნია მათქმედებას, მათ არავითარი საფუძველი არ აქვს სხვა, და გადაყვნენ დუმბაძეს ორი, ეს პატარა, აი წამოვიდეთ ახლა, ყველაზე დიდი, მე ვთქვათ, პატარა ვარიანტი ნაციონალურ მოძრაობის და ნუ აჭარა და რეგიონი, რეგიონალური დავარქვათ ამას, აჭარა უსაზრულოდ მიყვარს და დიდ პატივისცემ, არავით არის საფუძველი არც დუმბაძეს. დუმბაძე მუდამ ცდილობაში იყო, მე ვახერხებდი მის კოორდინაციას და მუდამ ვახსენებდი, რომ ხელისუფლების დაყოფის პრინციპი კეთილინებე და შეეგუე, შე რაც გევალება ის გააკეთე. აჭარას ხავს თავრობის მეთაური და მან უნდა მომართოს. აი ეს იყო პრობლემა სულ მუდამ დუმბაძესთან. ამ პრობლემებს გადაყვა სწორედ და გარიცხეს პარტიიდან, ვერაფერ თავი ვერ დაანება, აბსოლუტურად წარმატებული მთავრობა ყავს აჭარას და ცდილობენ იქაც უუნარობაზე მუდამ საუბრობენ, არის უუნარო. და ორი პიროვნება გაყვა დუმბაძეს. ორივეს პატივისცემდი მე, ძალიან ჩვენი თანაგუნდელები იყვნენ და ისინიც მათთვისაც სამშობლოდა, ქვეყანა არის დუმბაძე. სხვა სასაუბრო არც ვასაძეს და არც ფუტკარაძეს არაფერი არ აქვს გარდა იმ საერთო ფრაზებისა, რასაც იყენებს ნაციონალური მოძრაობა, რაც დააფუძნა, რომ არის უუნარო ხელისუფლება. არის უუნარო ხელ ამ დროს აჭარას, მე ვთქვი ერთ-ერთ გადაცემაში, რომ მეტი მიღწევები აქვს ვიდრე ცენტრალურ ხელისუფლებას, მან მოახერხა იპოთეკარებსაც კი რაღაც პატარა სამსახური გაუწია, რაც ვერ გავავრცელეთ ჩვენ მთელ ქვეყანაზე. აი ეს იკვეთება, რომ ერთ კაცს მიყვებიან, არ მოხდება საქართველოში ყველას ვეუბნები დარწმუნებით. არც ერთ შემთხვევაში ქართული საზოგადოება არ არის ესეთი ყრუ, არ არის ესეთი შეურაცხყოფილი ქმედებები, არის კიდევ მივანიშნებ ყველა პოლიტიკოსს. პოლიტიკოსმა კეთილი უნდა ინებოს თავის გუნდთან ერთად და გუნდურად იბრძოლოს თელს ქვეყანაზე და თელს სახელმწიფოზე და სახელმწიფოებრიობაზე. და ერთ კაცზე გადაყოლილი ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი მაგალითი და ეს საქართველოში მეორედ აღარ მოხდება. ჩემთვის გულსადგენია, რომ ჩემივე თანაგუნდელები აკეთებენ ჩემი აზრით ძდარსლებს და რა თქმა უნდა ის საკუთარ იმუნიტეტს ამით ისუსტებენ და ამით ვერ შევმოიგებენ. სამოქალაქო სექტორში თქვენ გადასვლა ხომ არ იყო დაკავშირებული სწორედ იმასთან, რასაც ახლა საუბრობთ? რომ დავანებოთ ერთ კაცს თავი. დიახ. რა თქმა უნდა, ეს მესიანობა, რასაც იჩემებდა სააკაშვილი და რაც საზოგადოებაში რამის ფუძნდებოდა, იყო ხიფათი.
და სხვათა შორის ერთ-ერთი მიზეზი იყო ეს და რაც გავაკეთე სხვა ახლა მე აღარ გამიმორებ ამას რატომაც ავედი სამოქალაქო საზოგადოებაში მრავალჯერ განმიმარტავს და დღეს ამაზე დროს აღარ დაგვიკრიბინებ მაგრამ რა თქმა უნდა მესიონერობა და ერთკაცზე მორგებული პარტია და მართველი გუნდი ჩვენ აღარ ფშირდება გუნდი ჩვენ გუნდი არის პარტიაში ნებისმიერში მაგრამ თელმა გუნდმა პარტიულმა ყველა პიროვნებამ რომელიც პოლიტიკაშია კეთილი უნდა ინიბოს და საზრუნავად უნდა გაიხადოს მთელი სახელმწიფო მთელი საზოგადოება უნდა იყოს მათთვის გუნდი აი ეს უნდა მოხერხდეს და არ გამოვა ის რომ სააკაშვილს გადაყვნენ და დღესაც ზრუნავენ მე ალასანიას გაყვნენ ჩემ დასაუბედროთ დუმბაძეს გაყვა ორი პიროვნება აჭარიდან ძალიან სამწუხაროა გარდა ჩათვისა ბატონო შანტიმან ჩვენ პოლიტიკოსებს და უნდა რომ აიღეს ერთადად უნდა რომ იმეორებენ ჩვენივე თანაგუნდელები რომ იგივე უნდა რომ ხელისუფლება ყავს და მე მგონი თქვენ რაღაც გამზადებულიც გვაქვს ჩვენ საერთო კლიპი ჩვენ გვაქვს ამაზე სოფლიო ეკონომიკური ფორუმის მე 2000-ში საუბრობენ საქართველოს სამხედრო წარმატებაზე გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი გამოქვეყნდა და შედეგები იხილეთ ჩვენს ვიდეო რგოლში. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ მომზადებული 2014-2015 წლების გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის მიხედვით, საქართველოს 2011-2012 წლებთან შედარებით მსოფლიო რეიტინგში პოზიცია 19 საფეხურით გაიუმჯობესა და 88 ადგილიდან 79 ადგილზე დაწინაურდა. მაშინ, როცა 2006-2007 წლიდან 2011-2012 წლამდე პერიოდში საქართველოს პოზიცია რეიტინგში 1 საფეხურით გაუარესდა და 87 ადგილიდან 92 ადგილზე ჩამოქვეითდა. დღეს 2011-2012 წლებთან შედარებით საქართველოს პოზიციები გაუმჯობესებულია რეიტინგის 3-ვე ფაქტორში, 7 კომპონენტში და 79 ქვეკომპონენტში. ეფექტიანობის გაძლიერების ფაქტორში საქართველოს პოზიცია გაუმჯობესდა 7 საფეხურით. გაუმჯობესებული ქვეკომპონენტებიდან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საკუთრების უფლება, რომელიც გაუმჯობესდა 35 პოზიციით. სასამართლოს დამოუკიდებლობა გაუმჯობესდა 26 საფეხურით. დავების სამართლებრივი გზით მოგვარების ეფექტიანობა გაუმჯობესდა 21 საფეხურით. მთავრობის პოლიტიკური კურსის გამჭვირვალობა გაუმჯობესდა 9 საფეხურით. არაოფიციალური გადასახადების და მექრთამეობის წინააღმდეგ ბრძოლა გაუმჯობესდა 5 საფეხურით. ინვესტორების მხარდაჭერის გაძლიერება გაუმჯობესდა 3 საფეხურით. ინფრასტრუქტურის ხარისხი გაუმჯობესდა 4 საფეხურით. ანტიმონოპოლიური პოლიტიკის ეფექტურობა გაუმჯობესდა 11 საფეხურით. დანახარჯების სოფლის მეურნეობაში გაუმჯობესდა 26 საფეხურით. ფინანსური მომსახურების დონე გაუმჯობესდა 7 საფეხურით. ექსპორტის წილი ეკონომიკაში გაუმჯობესდა 21 საფეხურით. ბრუნდები სტუდიაში ქაუდონ ნათელა თქვენი აზრი მაინტერესებს იმის შესახებ რაც თქვენ რგოლში ნახეთ. იცით რა ამაზე ხშირად ფიქრობ ხოლმე როდესაც უსმენ როდესაც ამბობენ რომ ქვეყანა იქცევა 6 თვეში ქვეყანა დაიგრევა და რაღაცა. ვხედავთ ამ შეფასებას. გარდა ამისა მე ვიცი უამრავი პოზიტიური შეფასება რომელიც არის საერთაშორისო ორგანიზაციიდან ორგანიზაცია ზუსტად ჩვენი ეკონომიკის თაობაზე. და ამ დროს როდესაც ამბობ რომ ქვეყანა იქცევა ეს არის აბსოლუტურად მიზან მიმართული ჩემი აზრით. აი პროგნოზირების მეცნიერებაში ამობენ პროგნოზი ასრულდა იმიტომ რომ ის პროგნოზი იყო განწყობასა და შედეგს შორის კავშირს გულისხმობს. დიახ, ეს პროგნოზი იყო გაკეთებული. შენ რო ამბობ ქვეყანა იქცევაო, ის ქვეყანა შეიძლება დაიქცეს იმიტომ რომ ინვესტორი არ შემოვა. ადამიანებს მაგითომაც ამბობენ, ადამიანებს შეშინდება და გაიქცევიან და დოლარის კურს აწევენ იმის გამო რომ დაიწყებენ შეხიდვას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს აი მავნებლობა პირდაპირ და მე ამას დიახ ქვეყნის ებძვიან ქვეყანას აი ეს არის ძალიან და რა თქმა უნდა ძალიან არალეგალური მოსვლა ხო სწორედ ამით უნდა თუმცა სხვა გზა არ აქვს დიახ ესენი კანონიერი გზით სამსაზოგადოების ძალიან მასწუხებს მე ამას არიან მიუღებელი ამიტომ უნდა დაანგრიონ ყველაფერი რომ აჩვენონ რომ ჩვენზე უარესი შეიძლება მოხდეს და მოვიდნენ ამ გზით მე ეს მასწუხებს დისკრედიტაციის ხარჯზე ხელისუფლებაში მოსვლა ფიქრობ 21 საუკუნეში უკვე აღარ ითვლება გონირულ მეთოდად მაგრამ გარდა იმისა გარდა იმ პარტიებისა და იმ პოლიტიკური სუბიექტებისა რაზე და ჩვენ ვის შესახება ჩვენ ვისაუბრეთ საინტერესოა ჩვენი პოლიტიკური სპექტრის სხვა წარმომადგენლები და ასევე ოპოზიციური სპექტრის დიახ და ასევე საინტერესოა ამ კუთხით პრეზიდენტთან ურთიერთობების არასამთავრობო სექტორთან ზოგადად მედიასთან რა შეიძლება ითქვას ამ სივრცეზე რომელიც ასევე ქმნის განწყობას და ამის ქვეყანაში ეხლა რამდენად დროთი შეზღუდული ვართ უკვე მე კარგად ვიცი რომ დროში აღარ ვეტევით დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებზე თუმცა ისედაც არ ვაპირებდი მე მართლა თუგნებავთ საუბარს და გარჩევას საერთოდ რაც აქვს მე იმაზე ვიტყოდი და მოუწოდებდი მათ ყველა ოპოზიციურ პარტიას დღევანდელს და მომავალსაც ვინც ამ ნიშის დაკავება შეეცდება და სასურველია რომ გაიზარდოს ეს სპექტრი
რითაც მსგავსება რაცა და მე ცალ-ცალკე დახასიათებს ახალ პარტიებს აღარ დავასახელებ აჭარბებენ არგუმენტების ზემოთ საუბრობენ არგუმენტოთ ძალიან ხშირად ამხილებენ ხელისუფლებას ისე უნარობასა და რაღაც დარღვევებში და ისე საუბედუროთ ძალიან ბევრი სიცრუე მოდის დანარჩენი პარტიებიდანაც და ჩემი სურვილი იქნება რომ არგუმენტირებულად კორექტულები უნდა იყვნენ, კონსტრუქციულები უნდა იყვნენ, მათ უნდა დაასაბუთონ, რასაც ამბობენ, ამას საფუძველი უნდა ქონდეს, მათ ხალხი უსმენს და რაც თავარია, უკეთესი გზები უნდა აჩვენონ საზოგადოებრივი განვითარების, ეს არის ოპოზიციის. სხვა სექტორების კავშირს თუ იჭერთ ამას. სხვა მე მინდოდა აქ შევხებოდი და მომახსენებია რამდენიმე გვარი, რომელსაც მომავალ გადაცემებში მე მინდა მათზე საუბარი. ძალიან ამძიმებენ ჩემი აზრით პიროვნებები, რომლებიც თუ სტრუქტურები, რომლებიც არ აღიარებენ თავისთავად ნაციონალური მოძრაობის წევრებად და მხარდამჭერებად და ამ დროს მთელი თავისი ქცევით ამ სიცრუის მანქანას ემსახურებიან და ეს ძალიან უარესებენ საზოგადოებას სწორი დასკვნების გაკეთებას და მე დავასახლებ და რამდენიმე სამაგალითოს თუმცა ესეთი უფრო ბევრი არიან გოცირიძე რომელიც თავის დამოუკიდებელ ექსპერტად გვესახება ნახეთ რა განცხადებებს აკეთებს რომ აპოკალიფს ხატავს ეხლაც აპოკალიფს დაინგრევა ქმარას ყველა მისი განცხადება აბსოლუტურად თანხვედრაში მოდის ნაციონალურ მოძრაობასთან ნაციონალურ მოძრაობასთან თანხვედრა არ არის პრობლემა სიცრუესთან მოდის თანხვედრაში და სპეციალობაზე აქვს პრეტენზია თანაც ამ პიროვნებას და ჩვენ ნახავთ კონფერენციაზე ერთი რა ეკნება სათქმელი ეკონომიკურ კონფერენციაზე. ალკუპონე. და კუპონიზაციის. აი, იგი იყო ბანკის მმართველი თუ რაღაც. ჩვენ ისწრებ ძალიან ძიმედ გვახსოვს ბატონი რომ მე მინდა გავიხსენო ელისაშვილი ჟურნალისტი, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემდი და საუბედუროთ მისი კმედებების და განცხადებებით ძალიან თანხვედრაში მოდის იმ სიცრუესთან, სადაც ნაციონალური მოძრაობა ახერხებს და შევახსენებ თქვათ იგივე ეკონომიკაზე, რომელიც ჩემი პრემიერობის დროს დაიწყეს საუბარი, ინქცევა და ინგრევა, თქვათ, და დაგეგმილი იყო 5-6%, 3% ანზდაზე რაღაც ეტაპზე გაკეთდა, რომ 3%-ამდე ჩამოვიდა ზრდა და ყველაზე მძიმე სიტყვები ელისაშვილმა იხმარა, რომ სტაგნაციაა ეკონომიკური. მე შეხვედრაც ჰქონდა მასთან ჟურნალისტებთან ერთად და შევახსენე, რომ რა, იცი, მაინც რა არის სტაგნაცია. ძალიან მძიმე სიტყვებს ეხა იყენებდა. და მე გამოვიდა და გამლახა კინაღამოდა, რა უხარია. ხო, ნაცვლად იმისა, რომ განმარტება გაეკეთებინა, რომ შეეშალა რაღაც, აი, კარგი არა, არ გამლახეს, თუ არაფერი არ დამაკლეს, არაფერი არ მithქვას, იმის მეტი, რომ 3%-იანი ზრდა არ შეიძლება სტაგნაციად ჩაითვალოს და მე მივანიშნებ, ჩვენ კიდევ გადაცემას ვამზადებთ პანორამაზე და საყდრისზე გვაქვს ჩვენ სპეციალური ფილმები გაკეთებული და პანორამაზე ყველაზე მეტად ელისაშვილი აქტიურობს. ჩემ და გასაოცრად. რა უნდა ნაციონალურ მოძრაობას? ერთი რომ ინგრევა ყველა საჩვენოს რომ ინვესტიცია არ შემოვიდეს და იქ სადაც დიდი ინვესტიცია როგორმე შეაჩერო. აი საყდრისზეც ამიტომ ვაბოქრომენ და პანორამაზე ელისაშვილი თუ იქ თქვა 3%-იან ზრდას სტაგნაცია დაარქვა. ეხლა ისეთ აბსურდში შევიდა რომ მარჯვენა სანაპიროზე ნუ აშენოს, მარცხენაზე აშენოსო თუ პირიქით, რას ამბობს? იმ პროექტზე ამას განხილვას გავაკეთებ, არ დავასწრებ, მაგრამ წინას არ ვაანონსებ, რომ ჩვენ ამაზე გვექნება და გვექნება დასაბუთება. ამის გარდა მე კიდევ მინდა გავხსენო პრეზიდენტის სამსახური, მთლიანად რომელიც პრინციპში მოვიდა გუნდთან ერთად და დღეს პრაქტიკულად მისი განცხადებების და კმედებების თანხვედრაში მოდის ნაციონალურ მოძრაობასთან, მე თანამშრომლობაზე ეჭვიანა მას, მაგრამ ესეც ძალიან აზიანებს საზოგადოებას და აბნევს. კიდევ შემიძლია გავხსენო ორი პიროვნება, თქვათ სამოქალაქო სექტორიდან და ჩვენ გვექნება შემდეგ კვირას გადაცემა მათზე და იქ დავამტკიცებთ კიცებულობების სახით გიგაური საერთაშორისო გამჭვირვალობა და კოჟორიზე რომელიც გახდა ცაიას თავმჯდომარე ორი ორგანიზაცია აქაც არ დაიწყო სპეკულირება უაღრესად პატივსაცემია ჩემგან და მათ ძალიან დიდი დამსახურება აქვს როგორც ცაიას ისე საერთაშორისო გამჭვირვალობას ჩვენი ქვეყნის სამოქალაქო სექტორის განვითარებაში და მათ დაფინანსებლებსაც კიდევ ერთხელ მადლიერებით მოიხსენიებ მაგრამ ეს პიროვნებები ნაცვლად იმისა რომ სამოქალაქო საზოგადოების განვითარებაზე ეზრუნოთ აბსოლუტურად თანხვედრაში მოდიოდნენ ამ სიცრუესთან, რასაც სიცრუის ტირაჟირებასთან, რასაც ნაციონალური მოძრაობა ახერხებდა. მე მივანიშნებ იმაზე რომ ყოველას თავის სახელი უნდა ერქვას, თუ აცხადებ რომ აგდგეხარ კეთილინებ ეს დაიცავი. გინდა ნაციონალური მოძრაობის წევრობა, ესე შეიძლება და არავინ ამას არ ზღუდავს არ უშლის რაც. კოჟორიძე მეს გააფორმა, როდესაც პრეზიდენტის სამსახურში გადავიდა, რომელიც ამ პოზიციას დიდი ხანია ამჟღავნებდა ოპოზიციურს და გიგაურზეც ვისაუბრებთ შემდეგ გადაცემაში, როდესაც ჩვენ გვექნება სამოქალაქო სექტორის ორწლიანი მიმოხილვა და მივანიშნებ იმაზე რომ ყველამ ვისაც რა ადგილი უჭირავს საჯარო სამსახურ საჯარო საჯარო სექტორში ვინც გამოდის ტელევიზიით და საუბრობს და საზოგადოებას ცდილობს შეუქმნას აზრი მომხდარ მოვლენებზე კეთილინებონ და ყველამ თავის სახელი დაირქვას ამაზე ჩვენ გვექნება რეაქციები გვექნება რეაგირება და ნურავინ უგადაიტანს ამას ან მედიაზე ზეწოლათ როდესაც რუსთავი ორი მუდამ სრულობს ან გიგაურს მივანიშნებ და ეს სამოქალაქო სექტორზე ზეწოლას ვახერხებთ არავითარ შემთხვევაში. მე კიდე სამოქალაქო სექტორის ფორმაა და არა გიგაურმაც უნდა გაიგოს ფასი სადაც გასამოქალაქო სექტორის
და იქ უნდა ის უნდა გააკეთოს რასაც იბრალებს. თუ უნდა მასო ნაციონალური მეზობლობის საპოლიგეტი იყოს, ეს მისი ნება და მისი უფლება, მაგრამ ნუ გატყუებს, ნუ დგას ერთგან და ნუ აკეთებს მეორეს. აი ამაზე მევანიშნებ მე და სხვა დანარჩენებსაც, გოცირიზესაც და სხვებსაც ჩვენ გავიხსენებთ და დავასაბუთებთ. სანამ აყურებელს დამშვიდობებით, სულ არ უნდა იმუშაოთ. ორი ოდეს თქვით ხალხო ნათელა, ჩვენ ვისაუბრეთ ოპოზიციაზე, მასთან დაკავშირებულ და საზოგადოებრივ სეგმენტებზე, სულ ორი სიტყვით. როგორ შეაფასოს საზოგადოებამ და როგორი უნდა იყოს ოპოზიცია? აი მე მინდა ვთქვა, რომ ოპოზიცია, რომელსაც უნდა რომ წარმატებას მიაღწიოს, მას მარტო მხილებით არ უნდა იყოს დაკავებული. მით უმეტეს ბრალდებებით. მან უნდა დაანახოს საზოგადოებას თავისი იდეები, თავისი გზები აჩვენოს და ამით მოეხმაროს როგორც საკუთარ თავს, ასევე ქვეყანას. და მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოში ველი ასეთი ოპოზიციისთვის ნამდვილად არის. და დიდი მადლობა. ვისურვებდით ძალიან. ძალიან ვისურვებდით. ჩემი ყველაზე დიდი ოცნება თუ გნებავთ, რა თქმა უნდა, დემოკრატიული ინსტიტუტების უნდა განვითარება, შენობლობა უნდა გაძლიერდეს და გაღრმავდეს. უდიდესი როლი აქვს ოპოზიციას. ჯერო სახელმწიფო პოზიციას დავაშენო და გავავითაროთ და დიდი სურვილია რომ კონსტრუქციული ოპოზიცია მოვიდეს. პასუხისგებლიანი ოპოზიცია მოვიდეს. ოპოზიცია მოვიდეს მართველი ძალის და არა ქვეყნის ოპოზიცია მოვიდეს და უკეთესი გზების ძიებაში ჩვენ ქვეყანას სამშვიდობოზე გავიყვანთ. ეს ხო ჩვენი საერთო სამშობლოა ოპოზიცია, თუ ოპოზიცია ყოველას საერთო გვაქვს და ყოველას ეს უნდა ევალებოდეს. დიდი მადლობა. ვიმედოვნოთ რომ ჩვენ მალე გვეყოლება ოპოზიცია, რომელიც საუკეთესო რეკომენდატორი გახდება ხელისუფლებისათვის და რაციონალურად ანგარიშ გასაწევი ძალა. დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის მონაწილეებს. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. თქვენ უყურებთ გადაცემა კვირის 20:30. შევხვდებით მომავალ კვირას 20:00-სა და 30:00-ზე კვირის მნიშვნელოვანი მოვლენებითა და 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდგომი პერიოდის ანალიზით. კარგად ბრძანდებით.